საღამო მშვიდობის მოგესალმებით, ქენ უყურებთ ახალ პარადიგმას, მე მერაბჭიქაშვილი ვარ. Კიდევ ოთხე მინდა ყოლა შეგახსენოთ, თქვენ შეგიძლია თვალყური გვადინოთ ჩვენ როგორც ჩვენ სოციალურ გვერდზე, Facebook გვერდზე, სოლიდარობა მშვიდობისთვის ქართული ასოებით მოგზებნოთ და ასევე ჩვენს YouTube გვერდზე, სადაც ასევე თქვენ შეგიძლიათ ჩვენ თვალყური გვადევნოთ და თქვენთვისაც ასევე როგორც ინგლისურად შეგიძლიათ ასევე ქართულად რა თქმა უნდა მოგზებნოთ და თქვენთვისაც ხელმისაწვდომი გახდება მსოფლიოს ნებისმიერი კუთხიდან ისაზრდოთ ამის საშუალება. ჩვენი დღევანდელი დელეგაციის სტუმარია პროფესორი ანალიტიკოსი ბატონო დემურ გიორხელიძე. მოგესალმებით ბატონო დემურ, საღამო მშვიდობის. Ну ამ წელს ჩვენ პირველად ხვდები ჩვენ თან ეთერში და კიდევ ერთხელ გილოცავთ პირადად თქვენ შობას ახალ წელს თქვენ და თქვენ დიდ ულამაზეს ოჯახს და ბედნიერებას სიკეთეს და რაც ყველაზე მთავარია მშვიდობიან სამშობლოში და მსოფლიოში გვეცხოვროს. ეს სათბაცე ვერ გამოვა მაგრამ კი მაგრამ ნუ ერთმანეთს ეს უსურვო და გურულების ეს ცნობილი ჯერ კიდევ როდიდან ეს ცნობილი პირველი სადღეზელო მშვიდობის სადღეზელო, აგერ აი ხედავთ თურმე როგორი აქტუალურია და როგორი სწორი და გამჭირია ხე. გურულები მოვლენებს უსწრებენ. მოვლენებს უსწრებენ და ყოველთვის როგორც და ასევე დღესაც. ბატონო დემურ, მე რა თქმა უნდა მიმოვიხილავ ჩვენ და წინასწარ მინდა ჩვენ სულ დამაყურებელს თქვათ ანონსის სახით უთხრა რა თემებზე ვისაუბრებთ. რა თქმა უნდა არ გამოვტოვებთ მნიშვნელოვან საკითხს, რომელიც ახლა ხდება. Ну სამწუხაროდ ვერ ვიტყვი ამაზე რაღაც ისეთი კარგი დასასიამოვნო და რაღაცას მართლა პოლიტიკური პროცესი არ ამგონია. Politicul procesi cost tumtza, ki batono mavanta tu ses tavari politicul procesi era cehat khteba dges sakartveloshi tbilisi dedakhalakshi a es zalyan tsudi procesi sadats albot fikrop rom სახელმწიფოს როლი, ზოგადად კანონის უზენაესობის როლი კიდევ ერთხელ გახდა, აი როგორი ყველაზე მთავარი და აუცილებელი, რომ ის რასაც თუ ვერ ლაგდება საზოგადოების რაღაც ფენები ერთმანეთში, ის თუ ვერ ლაგდება რაღაცა რელიგიური რაღაცა წამსის, თქვათ პატივისცემის საკითხები ერთმანეთში, იქ სადაც ტოლერანტობა აღარ არსებობს, ხო? იქ სადაც არ არსებობს, თქვათ რაღაცა საერთაშორისო სამართალი, არ არსებობს რაღაც მორალური ზნეობრივი რამ სამწუხაროდ რაღაცა კანონი, აი მივედით რომ სამწუხაროდ კანონი და მისი ასრულება სამწუხაროდ ისე ჯერმათ არ არსებობს. რა თქმა უნდა ამ თემაზე ვისაუბრებთ, მაგრამ ასევე ყველაზე მთავარი საკითხი მე რატომ მსიამოვნებს ახლა თქვენთან სხვა შორის აი ამ შემთხვევაში როგორც ეკონომისტთან, არამედ როგორც ეკონომისტ, არამედ ექსპერტთან, ანალიტიკოსთან, რომელმაც სწორედაც აი ჩვენ კიდე როდის დიდი ხნის უკან, მითუმეტეს როცა პირველი მეორე დღე იყო, როცა ეს კონფლიქტი ომი დაიწყო რუსეთ-უკრაინას შორის, ჯერ კიდევ მაშინ ვამბობდით, რომ აუცილებლად ეს მოიტანს უზარმაზარ ზიანს და თან არა საქართველოსთვის, რაზეც ჩვენ ყველაზე მეტად გვტკიოდა და გვტკივა დღესაც, არამედ ეს მოუტანდა საკმაოდ დიდ ქვეყნებს, საკმაოდ მძლავრ ეკონომიურ ქვეყნებს მოუტანდა ზიანს, მაშინ ეს იყო დასაცინი და მეორეს მაშინ ეს იყო რა, რომ აი დასხდნენ ხა და საუბრობენ პორტალური შპიონი ვიყავი, შპიონი რომელსაც პუტინის პირადი პუტინი მიეკავდა და დაურმა და ფულსაც მიხდიდა, ფულსაც მიხდიდა ხო და ასე შემდეგ, ხო და სამწუხაროდ მე რატო მინდა რომ მეორე თემა ეს იყოს, მე სულ ახლა ხანს დავბრუნდი გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკიდან და აი რაღაცა ერთი თვე არისო, ხო? არც კი ერთი თვის შუალედი იყო, რაც არ ვიყავი და აი როცა გავფრინდი უკვე დამხვდა სახეზე შემზარავე ფაქტიურად ეკონომიკა, რომელსაც ნუ როგორ ვთქვა ახლა, ნუ ნორმალური გერმანელი საკმაოდ კეთილსინდისიერი, საკმაოდ მშრომელი, საკმაოდ ტრადიციული, თავისი ქვეყნის პატრიოტის და მოყვარული და გადამხდელი არის ფაქტიურად ზიანის ქვეშ რა მისი განსაგანწყობა. მე რა დამხვდა? და ზიანის ქვეშ არის მისი ხელისუფლების გამო. მისი ხელისუფლების გამო, ხო, რომელმაც აი ეს გადაწყვეტა მიიღო. ამიტომ სწორედ აქედან გამომდინარე მექნება საუბარი უკვე აი იმ გეოპოლიტიკას, რომელიც დაიწყო აი ამ კონფლიქტებმა, რაც გამოიწვია და საბოლოო ჯამში ეკონომიკა და თუ იმან ეს შედეგი მიიღო, ჩვენ როგორ არა გვაქვს დასაფიქრებელი და სამწუხაროდ რომ არ გქონდეს ეს რაც თქვენ თქვით არაერთხელ ამბობთ, რომ
დაგვენგრევა ეს ქვეყანა თავზე, ფაქტიურად ეს ქვეყანა გაქრება. გეოპოლიტიკური რუკიდან, გეოგრაფიული რუკიდან და რა თქმა უნდა ეს იქნება პირველი, აი ეს ეკონომიური, ეს უგუნური რაღაც საქციელები, რომელმაც შევა მოგვიტანოს. კი ბატონო, მშვიდობა. Upirele scovesa, șenarciunebule, magram nu hedaut, ragwikness, dar rispasat guizdeba, șuidobi șenarciuneba. Isro martla, lagat kidan, arvesurit, agaca, loms, kuia, arvardebit, hahaši. Tavit cu piruali temit, imitorom nișolovania, este, am evit sirom, adamieni, hart, adamieni, romosac, hvelaze mitat, acuheps, da, ardatmops. Sombilicații sitcobia, arabi zdau tmosa, cu tare hirse, mamuli, da hirse. Tobi ziro, ai am principis, ai am hirebule pe bismata rebelicații harta, istras dghis hdeba raciun nahet, irti, hvelaze, umzgav so liberale, kalbatoni sakciele. Ramohua am coala pers. Ai, dar ramivighet ce însertut. Ramivighet, ho? Dar în ce ni 80% romelic ubrau tu horeb, da arari, ce n-ai erat chartuli am procesi, ari, ești monocele, obas, mistuis rari, ești rapa suhem să vațlet. Da, ranu geșiu na mivcetrom, gaval, tam asat zgauli, timtor gauli, asat iram sa cartoros. Odi, piririk și minda miulo ce tkvenc smenel stam acurebel se ahali celi, dam de geșiu bab, țina le trese sauli, da piririk Ori cum xneva busurbo, minda busurbo iese rom, am cărnit mama valim, xolud mat xelși, atat xua aravici. Aravici xua de arari, damu kide buli, sa cartulos mama vali, carda mici xalchit. Atat cuven, e xavar tu didesi probleme, cinașe, te coilaze didi problema, sa cartulosi rătari, se sari. Ყოველთვის იყო ქართული ისტორიის ერთ-ერთი ყველაზე თვალსაჩინო მოვლენა, რამაც ბოლო 700 წელი ჩვენ კისერი მოგვდეხა. Უბრალოდ არ ვიცით ეს ყველაფერი, ისტორია ზღაპარშია გახვეული, ლეგენდებით, მოთხრობებით, რომელიც უფრო ადამიანის გონებრივ გამოფიტვას და გამოშტერებას უწყობს ხელს, ვიდრე საქართველოს სახელმწიფოს მქონე საქართველოს მოქალაქეებს არ აქვს უფლება ისე იფიქრო. Მათ ჭირდება პრაგმატიზმი, მათ ჭირდება ცოდნა, პროფესიონალიზმი და ასე შემდეგ. Მთავარი პრობლემა რაც არის, რაზეც დამოკიდებულია საქართველოს და ყველა სხვა ქვეყნის მდგომარეობა, რა გეოპოლიტიკური პროცესი მიდის. Ეს არის აქილევსის ქუცლი ქართული აზროვნებისა, ეს არის ინერციული, ხო იცით, შტამპი ორიენტირებული, თქვენ ევროპა არ გინდათ, რუსეთი გინდათ, თქვენ რუსეთი გინდათ, ევროპა არ გინდათ, და მარაზმული შეხედულებები, ხო? სიამდლეში მიდის გეოპოლიტიკური პროცესი და ეს გეოპოლიტიკური პროცესი ზუსტად ის არის, რაც ბოლო საუკუნე ნახევარზე უფრო დიდი ხანია ცნობილია დიდი თამაშის სახელწოდებით, რაც big game ქვია. Ჩვენ ვერაფრით ვერ გავარკვიეთ ის, რომ მსოფლიო პოლიტიკაში დომინირებულ გავლენას ახდენს მთავარი მოთამაშეების ინტერესების შეჯახება და აქედან გამომდინარე თანხლები პროცესები. დღეს ინტერესები შეჯახებულია ორ მთავარ მოთამაშეს შორის. მესამე ჩინეთია, მაგრამ ჩინეთის გავლენა ამ პროცესებზე ძალიან არაპირდაპირია და არამნიშვნელოვანი. აქ მთავარია შეერთებული შტატების და რუსეთის დაპირისპირება. Tu ჩვენ ამ პროცესს შევხედავთ, ჩვენ შეგვიძლია დავალაგოთ შემდეგი სიტუაცია, რომ რაკი ინტერესები ასეა და დაჯახებული, მაშინ რუსია, თქვა შეერთებული შტატების სტრატეგია და თქვენ წარმოიდგინეთ, ბოლო რამდენიმე წელია გამოიკვეთა ბრიტანული ინტერესი და ბრიტანული ელიტის პოლიტიკა აბსოლუტურად არ არის თანხვედრაში შეერთებული ბულიშ
შტატების იმ ელიტებიდან, მოდით ასე ვთქვათ, იმ ძალასთან, deep state უძახიან, მაგრამ ალბათ ეს ძალა უფრო გავლენის ძალა არის ინტერესებთან და ყველგან საქართველოში, სადაც ბრიტანული გავლენა ძალიან სერიოზულია, თუმცა ეს ყველაფერი არ ჩანს და ეს ინიღბება რაღაც ევროკავშირის სტატუსები და შემდეგ ახლო აღმოსავლეთში და თითქმის არაბულ სამყაროში და ასე შემდეგ. ამ გეოპოლიტიკური თამაშების თვალსაზრისიდან მთავარი არის რუსეთის განდევნა ახლო აღმოსავლეთიდან, სამხრეთ კავკასიიდან და შუა აზიიდან. ანუ იზოლირება რუსეთისა და ჩაკეტვა იმ ჩრდილოეთ, რომ იტყვიან, ნაწილში, სადაც იგი ვერ მოახდენს გავლენას აღმოსავლეთ-დასავლეთ ურთიერთობაზე და მთელი მაგისტრალი ამ ურთიერთობებისა. უზარმაზარი ენერგომატარებლები, თუმცა არაბული სამყაროდან და აზიური ნაწილიდან მისი ტრასები, რესურსები გავლენის ქვეშ იქნება იმისა, ვინც დაამყარებს მასზე გავლენას. ჯერჯერობით არაფერი არ არის. აღმოსავლეთ-დასავლეთის ურთიერთობაც აცილებული იქნება რუსეთს. რუსეთს ამაზე არ ექნება არანაირი ესე გავლენის მოხდენის საშუალება და ეს არის ღერძი დაპირისპირებისა. Ეს კარგია, ის პრიმიტიული შეხედულებები, მე დასავლური ორიენტაციისა ვარ. Არა ხარ დასავლური ორიენტაციის, იმიტომ რომ შენ ელემენტარული აზრი უნდა კონდეს იმისა, რომ ქართული სახელმწიფო გაქვს და შენ ამ ქვეყნის მესვეური უნდა იყო. Თუ ახალგაზრდა კაცი ხარ, შენ საკუთარი თავი უნდა ამზადო იმისთვის, რომ ხვალ მოვა შენი დრო და შენ უნდა მართო ეს ქვეყანა. აბა, ჩვენი თაობა წავა, საშუალო თაობა წავა, მოვა ახალგაზრდა, მაგრამ თაობები არ მზადდება ამ სახელმწიფოს მართვისათვის ახალგაზრდებში, რომლის უდიდესი ნაწილი ძალიან კარგია და საღია. ჩვენ ნახეთ ყველაზე უფრო გაპიარებული, ყველაზე უფრო გაფუჭებული ნაწილი ამ ახალგაზრდებისა, რომლებიც თავს იჩემებს დასავლურ ორიენტაციად, ამ დროს წმინდა წყლის ბოლშევიკებია ფსიქოლოგით. Лексикит донезе сурველები საქციელით ლექსიკით. Ის რაც იყო 150 გუმანო ჰუმანურები ვართო, ზე ჰუმანურები. ჩემი თაობის ადამიანმა არ იცოდეს ამ ბოლშევიკური და ტოტალიტარული სისტემის ჩამოყალიბების ფუძეები, არ იცნობდეს იმ ნაშრომებს და ზუსტად იქცევიან, როგორც არის ბოლშევიკის კატეხიზმო, რომელიც სანქტ-პეტერბურგელმა, ძალიან მაგარმა, ძალიან ავარდნილმა, მაგრამ ინტელექტუალურად ძალიან ღონიერმა ახალგაზრდებმა შექმნეს, ლენინებმა და ამგენმა შემდეგ გამოიყენეს ეს. Ზუსტად იმ, თუმცა პაროდია, დღევანდელი ქართული ახალგაზრდობა ამ თითქოს დასავლეთზე ორიენტირებული არის პაროდია იმ რევოლუციონერი ტოტალიტარისტებისა, რომელიც იყო და ის გამოვლენებები, რაც არის, სწორედ იგივე სქემაში ჯდება, ახალი არაფერი არ არის. რა კი ჩვენ ავცილდით იმ თავს, თუ რატომ ვართ ამ მდგომარეობაში, ჩვენ ვართ დაპირისპირების გამო. ჩვენ ამ დიდი დაპირის, ზუსტად ამ დაპირისპირების გამო დაგვენგრა სახელმწიფო 1921 წელს, იმიტომ რომ საქართველოს ხელისუფლების პოლიტიკა იყო აბსოლუტურად მცდარი, აბსოლუტურად არაპროფესიონალური და ეხლა ზუსტად იგივე პროცესი მიდის და საქართველოს ხელისუფლების ბოლო 30 წელია პოლიტიკა არის ასევე მცდარი, ასევე შორტს გეოპოლიტიკური რეალობებიდან, იმიტომ მე არ შეიძლება მომწონდეს, არ მომწონდეს გეოპოლიტიკური პროცესი. ეს ჩემგან დამოუკიდებლად ხდება. ჩემი მთავარი მიზანია გავერკვე ამაში ძალიან ღრმად და მე შევძლო ქართული სახელმწიფოს ადაპტირება მასთან. ხო სწორია, მე რა კი ვერ ცვლი, მე უნდა ვისწავლო. Ара шегуება, ара, თქვათ, მოდით რა უყვარს ქართველებს, ეს კი ლავირება, ხო და ლავირებენ გაფუჭებული
politicosebi გამოყენების მიზნით. გამოყენების მიზნით და მაგ ლავირებამ და მაგ აცაბაცა პოლიტიკურმა თამაშებმა 700 წელი კისერი მოტეხა საქართველოს. ახლა მე ღიათ ვამბობ, ამბიციური ხარო მეუბნებიან. ამბიციური კი არა, მაგრამ ამბიციურზე 10ჯერ უფრო ამბიციური ვარ, იმიტომ რომ ეს ამბიცია ჩემ ქვეყანას ეხება და არა ჩემს პირად რაიმეს ჩვენ ან შევცვლით საქართველოს 700-წლოვანი ისტორიის ტრაექტორიას და ახლა არის პერიოდი, როცა უნდა გადავტეხოთ. ეს მე ხედავ შესანიშნავ ახალგაზრდებს, რომლებსაც ეს იდეა ატაცებული აქვთ, მოსწონთ ეს, დიახეს თქვენი ქვეყანა და თქვენ უნდა შეძლოთ იმ ნაწილების და იმ პრობლემების ნელ-ნელა გადაწყვეტა თაობებთან ერთად და თაობები გათიშულია. ნახეთ როგორია შესანიშნავად გათიშულია, ხო? სწორია, ესე იგი, სწორედ იმ პარაზიტული ხელისუფლებების გამო, რომელსაც ჩვენ, ესე იგი, სულ ახლახან ხედავდით და ხედავთ იგივეს, ხო? რა კი ჩვენ ეს არ გვესმის, ჩვენ ვართ საფრთხის წინაშე, იმიტომ რომ საქართველოში მომძლავრებულია ისევ ისტორიული ავადმყოფობა, პატრონის ძებნა, ვისთან უნდა ვიყოთ. და იმის გამო რომ ქართული პოლიტიკური ინტელექტუალური ელიტები უბრალოდ გამყიდველები არიან, კომპრადორები, ვაჭრობენ საკუთარი კეთილდღეობისთვის ქვეყნის ინტერესებით, დააკვირდეთ დღევანდელ ეგრეთ წოდებულ დასავლეთზე ორიენტირებულ მწერლებს, პოეტებს, კიდევ ვიღაც პროფესორებს, რაღაც სასაცილო სტრატეგიული კვლევის ცენტრის თანამდებს გვანან თავიანთი აზროვნებით, ხო სწორია? მაგრამ ეს არის ტრაგედია, ეს უნდა გაირღვეს, ამიტომ არის მე შეიძლება ცოტა აგრესიული ვარ, მაგრამ კიდევ უფრო აგრესია. საჭირო ჩვენ გვჭირდება გავიგოთ, რომ თამაში ნულოვანი ჯამით, ანუ მე ვარ დღეს ამ ხარეს, ორი დიდი ებრძვის ერთმანეთს და მე მინდა მივიღო ამ ბრძოლაში მონაწილეობა, იმიტომ რომ მეც ჩემი როიტყვიან ის ყოფითი ხუშტურები გამაჩნია დაბოღმილი, მე რაც ვაკეთებდით ისტორიულად, ამას უღალატებდით, გადავიდოდით მეორეზე და ახლა ვის წინააღმდეგაც ვიბრძოდით, იმის მხარეს იმასთან ვიბრძოდით, რომელთანაც გუშინ ვიყავით, ხო სწორია? ეს არის მავნებლობა, ეს არის პოლიტიკური სიშტერე და ჩვენი ისტორია 700 წელი ამ პოლიტიკური სიშტერის განსახიერება ძალიან უხეში ვიქნები. დღეს ზუსტად იგივე სიტუაციაში ვართ. თან პროფესიული თვალსაზრისით არის ორი რამ გამოკვეთილი, რომელიც არ ექვემდებარება ხელხლებას. პირველი, როცა ძალიან სწრაფად იცვლება სიტუაციები, თქვენ ხედავთ ხო, სახელმწიფომ, ადამიანმა, საზოგადოებამ არ შეიძლება მიიღოს გრძელვადიანი გადაწყვეტილებები. რატომ? ციცვლება ყველაფერი და ამ შეცვლილ ახალ გარემოებებში თქვენ შეიძლება ამ არადაუკვირვებული არჩევანის შედეგად დახუროთ ოფციები, რომელიც თქვენთვის და თქვენი ქვეყნისთვის ხვალ უკეთესი იქნება. ესე იგი პირველი, რაზეც ქართული პოლიტიკური აზრი შორს არის, არადა ეს არის იმდენად ფუნდამენტალური, ჩამოვაყალიბო ზუსტად, სწრაფად ცვალებად გარემოში სახელმწიფოს ხელისუფლებამ არ შეიძლება მიიღოს გრძელვადიანი გადაწყვეტილებები. მეორე, საქართველოს მასშტაბის ქვეყანა გეოპოლიტიკური დაპირისპირების ავანსცენაზე მოქცეული ისტორიული პროცესების შედეგად არ შეიძლება თამაშობდეს თამაშს ნულოვანი ჯამით. მე თამაშების თეორიას უკითხავ სპეციალურ ჯგუფს, თამაშების თეორიის ენაზე ნულოვანი ჯამი თამაში ნიშნავს ორი ანტაგონისტური მიზნების მქონე მხარის თამაშს, ну, ანუ სტრატეგიას რაღაც მიზნის განხორციელებისთვის, როდესაც ჩემი მოგება არის ის, რაც შენ წააგებ. ჯამში ნულია, ხო სწორი? ეს არის თამაში. საქართველოს თამაში ნულოვანი ჯამით, ანუ დღეს ვიყოთ ვიღაც ევროპასთან, რომელიც პოლიტიკურ არარაობასა და ამას მე ახლა შევეხები, არარაობასთან გვინდა ვიყოთ
მესმის რომ ამბობდე რომ თქვა ამე ისეთ არ არის სწორი, ისევე როგორც არ არის სწორი თქვა რომ ვიყო ეხლა რუსეთის მხარე და ვებრძოლო შეერთებულ შტატებს. ესე იგი მთავარი აზრი რაც არის მეორე. Თამაში ნულოვანი ჯამით, რომელიმე დიდი მხარის საზარგებლოდ არის გამანადგურებელი ისეთი ქვეყნი, დიდი სახელმწიფოები ერთმანეთს ომით რომ დაუპირისპირდნენ, დიდები არიან და ადრე თუ გვიან შეთანხმდებიან. Და გრძელვადიან იმასაც შეუძლიათ ეს გააგრძელონ. Შეუძლიათ გააგრძელონ. ადამიანური რესურსი, მატერიალური იყონ, შენ იმდენად პატარა ქვეყანა ხარ და სულაც არნიშნავს ეს ინტელექტუალურ სიმცირეს, და არნიშნავს იმას, რომ შენ პატარა ქვეყანა ხარ და არავინ არ გეკითხება და შენ არ შეგიძლია სოფლიო პოლიტიკაში ჭკვიანური პოლიტიკით დაიკავო ადგილი. ან არც იმას ისო შენ სუვერენიტეტზე არ ეფიქრო. Და შენ სუვერენი, იმიტომ რომ თუ შენ კარგავ სუვერენიტეტ, შენ სუბიექტი ვერასდროს ვერ გახდები. Შენ ახარ არავინ. საქართველოს პოლიტიკა ბოლო 30 წელი არის ყოფნა არავინ. იქცე არავინ. Იყო არავინ, იყო მარიონეტული ქვეყანა. Იყო ამ გამაოგნებლად დამამცირებელი ხელისუფლებების, ნახეთ რა იყო წინა ხელისუფლება, შეიძლება ვინმე მარიცოდეს, მაგრამ თქვენ მაინც ხომ იცით რაც იყო, ხო? მე ხო ვიცი, მე ვიყავი იქ და ვიცი ხო რა ხდებოდა, როგორ ყალიბდებოდა ეს ყველაფერი, ხო? მე საუბედურად ოდესღაც ამ ჯგუფში მოვიაზრებოდი, თუმცა 2002 წლისთვის უკვე სრული კავშირები გაწყვეტილი იყო, იმიტომ მე ხედავდი რა იქნებოდა და ღია თვამბობდი ამის თაობაზე. ამიტომ როდესაც ორივე რამეს არღვევ, შენ გინდა საოცრად ცვალებად გარემოში მიიღო უტვინო გადაწყვეტილება და რატომ არის უტვინო ეხლა ვიტყვი? თანგძელვადიანი. Და თანგძელვადიანი და მეორე ეს არის ითამაშო თამაში, რომელიც შენ განადგურებს. სტრატეგიის თვალსაზრისით მე არ მწამს იმ ხალხის და საერთოდ არ აღვიქვამ იმ ადამიანებს, რომლებიც მეცნიერულ შედეგებს და მეცნიერებას ზერელეთ ეკიდებიან. Მე გასული წლის ზაფხულში ღიად ინტერნეტით გადაიცემოდა, წავიკითხე პირველი კურსი საქართველოში, სადაც ფუნდამენტალური მეცნიერების აპარატის და შეხედულებებიდან გავაანალიზე არა წრფივი პოლიტიკური პროცესები. შესანიშნავად ანალიზდება, ეს იყო 12 ლექცია, როგორც შევძლებ წიგნად გამოვცებ, თუმცა 12-ვე ლექცია ჩაწერილია, ეხლა მოვიფიქრებ როგორ შეიძლება ჯერ არის რაღაც პრობლემა. ციფრულად გავთანო ეს შენი ხოლმაში? კი, კი. თავარია სახსრები და არის მარტივი. Საქმე იმაშია, რომ ყველაფერი ექვემდებარება ანალიზს და ქართული პოლიტიკა ის პროცესები, რომელიც მიდის, ასევე მეცნიერულ ანალიზზე. Თუ შენ მეცნიერულად უდგები პოლიტიკა, შენ ემოცია უნდა შეინახო შენთვის, იმიტომ რომ მეცნიერებაში ემოცია არ არსებობს და მეცნიერებაში არ შეიძლება იყოს იდეოლოგი. ცივი გონება და რაც ხედავთ. თქვენ არ შეიძლება იყოთ მათემატიკოსი, ფიზიკოსი, მშენებელი და იყოთ ლიბერალი მშენებელი ან ლიბერალი მათემატიკოსი, ხო? თვითონ სიცულელეა ცნება, ხო? როგორც მათემატიკოსი, თქვენ როგორც ადამიანი, მათემატიკის მიღმა შეიძლება იყოთ და მშენებლობის მიღა როგორ უნდა იყო ლიბერალი, როდესაც შენ რიგელებს და ასე შემდეგ და კონსტრუქციებს ითვლი, რომ ანდა სეისმურად გაუძლოს ამას, ციხისტე ქონდეს, სიმტკიცე ქონდეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩვენ პოლიტიკაში ვართ იდიოტების დონეზე, როდესაც ამის მომხრეები ვართ. გამიგედა რომ ყეყეთში, ჩამოყალიბებული ყეყეთში ამის ორიენტაცია მაქვს. კიტრები. კიტრ, დიახ. თავი რო გონიათ არ მაგრამ. ამ დროს 2,700,000 მეტი ადამიანი ქვეყნიდან იძულებით არის წასული, შეექმნათ მდგომარეობა. დიდი რომ შეკრიბო 1%, 2%-იც არ იქნება, ვინც თავისი ხუშტურებით წავიდა, ხო? არაფერი არ უჭირდა, მაგრამ წავიდა, მაგრამ უდიდესი massa ადამიანებზე გავიდა, იმიტომ რომ აქ ცხოვრება შეუძლებელი იყო. პრობლემების გამო მეც ამაქვს ეს გადატანილი და ჩემი ძალიან ნიჭიერი გოგონაც წავიდა, იმიტომ რომ მე არ მქონდა არგუმენტი იმისთვის, რომ აქ
გამიჩა, იმიტომ რომ მე როგორც უვარგისი ადამიანი პარლამენტში კომიტეტის თავმჯდომარე ვიყავი, მაგრამ ჩემ შვილს პრობლემები ჰქონდა თავისი მატერი და მე მქონდა პრობლემები, იმიტომ რომ დაქირავებულში ვცხოვრობდი მაშინაც და დაქირავებულში დავამთავრე ჩემი თქვა ის მოვაწეობა, რომელიც იყო და ის არ იყო რიგითი პარლამენტარის, ხო? მაგრამ აზია, მე ვიცი რამდენად ტკივნეულია და რამდენად ძნელია ეს, მაგრამ შენ არა გაგუფლება გააჩერო, როცა შენ ვერ უზრუნველყოფ იმას, რაც ჭირდებათ უკვე, მათ ისინი იღებენ გადაწყვეტილებას, ხო? ამიტომ მე ძალიან კარგად ვიცი ეს რამხელა პრობლემაა ოჯახისთვის და პირადად განცდისთვის. რაჯობია, ხე ჩემ ფანტასტიურ ბიჭებთან ერთად ცხოვრობდე და ყოველდღე მათ უყურებდე, ხო? ეხლა შემიძლია წავიდე და ვიცხოვრო იმ ზღაპარში, მაგრამ ვერსად ვერ წავალ, იმიტომ რომ იმიტომ. ამიტომ ყველაფერი მცდარია, საზოგადოება გახლეჩილია, იდეოლოგიური ზემოქმედება საინფორმაციო ტექნოლოგიებით ათწლეულების განმავლობაში უპასუხისმგებლო ხელისუფლებების ხელში შედეგი მიღწეულია. მართალია არა დიდი ნაწილი, მაგრამ ყველაზე უფრო შეძლებული ნაწილი, ნახეთ, მილიარდი დოლარი უცხოური დაფინანსება. საწავიდე ესენეს ქართულ ენჯი გაცაგები ატკატები, რაც წავიდა დასავლეთში, ეს ცალკე თემა, მაგრამ საკმაო ფული დარჩა. მაინც ხომ პარტიები, ეგრეთ წოდებული ცისარტყელა სინამდვილეში არარაობები, სწორი არასამთავრობო ორგანიზაციები დააკვირდით პარლამენტში, ოპოზიცია იქნება თუ ხელისუფლება, ტრაგიკომიკური პოლიტიკოსები და მათ კისერძია სახელმწიფოს მომავალი ამ სრულიად ფანტასტიკურ დროში, სადაც ყველაფერი ინგრევა, ყველაფერი დაინგრევა. და რაშია პირველი ნომერი შეცდომა ქართული პოლიტიკისა? გეოპოლიტიკის არცოდნა და ი ძალიან ძლავრი, თუმცა არაზედაპირზე არსებული პროცესების შემდეგად ევროპის სრული დაკნინების პროცესი მიდის. ევროპის სრული დაკნინების პროცესი მიდის, იმიტომ რომ იმ ახალ სიტუაციაში ყველა სჭირდება თავისი გავლენის არეები. ანგლოსაქსური სისტემა ინგრევა, იმიტომ რომ მას არ შეუძლია იმ უზარმაზარ მსოფლიო ში ის გავლენები ქონდეს. ის იყო დომინირებული სისტემა, ხო? მოდით ასე ვთქვათ, ყველაზე ცოტა ეს არის 200-წლოვანი სისტემა, საერთაშორისო ინსტიტუტები, წესები და ყველაფერი არის ანგლოსაქსური სისტემა. ყველა ბერკეტი იყო ანგლოსაქსური სისტემის ფინანსური, უდიდესი ფინანსური, ყველაფერი ეს იყო აქედან. ევროპის დასანგრევად ორი მსოფლიო ომი, რომელიც წმინდად არის ანგლოსაქსების, ესე იგი, გაკეთებული საქმე და ეხლა მცდელობა ანგლოსაქსების, და ეს არის ყველაზე ნიჭიერი პოლიტიკოსები. მე გითხრათ სიმართლე, ანგლოსაქსების ისტორია ძალიან კარგად ვიცი, დამაინტერესა ყველაფერმა. ეს არის უმაღლესი, აი, სამეცნიერო დონეზე რომ იციან პოლიტიკა, არაბული სამყარო, ნებისმიერი სხვა, მთლად რუსებს ვერ გაუგეს, გითხრათ სიმართლე. იმიტომ რომ 550 წელია ბრიტანეთმა დაიწყო ანტირუსული პოლიტიკა მაშინ, არა და მთელი საუკუნის განმავლობაში, მთელი მე-19 საუკუნე ინგლისის სამხედრო ყველაფერი მარაგდებოდა რუსეთიდან. რუსეთი იყო მათი ფუძე ქვეყანა, რომლითაც ადრეულიდან დაწყებული ყავა. ყველაფერს რო თავი დავანებოთ, რუსებს რო თავისი მეფით მოაქვთეთ თავი, ნიკოლოზ მეორე ბიძაშვილი იყო გიორგ მე-5-ისა, ანუ ეს სულაც არანაირი რუსი არისო, ისევე როგორც ინგლისის დედოფალი არისო, ინგლისელი, გერმანელი. რა თქმა უნდა, ვიცით თქვენ რომ ის ჰანოვერების ოჯახი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ესენი ყველა ერთი ოჯახიდან არის, ყველა ის მეფე, რომელიც კი ევრაზიის კონტინენტზე ძირითადად იყო. ამიტომ ამ რთულ გარემოში, როდესაც მიდის პირველი ყველაზე დიდი და თქვენ ოჯახი გავთ გერმანული და კარგად იცით, ყველაზე დიდი დაკნინება, რაც განიცადა ისტორიის მანძილზე 2000 წელი დაუძლეველმა ევროპულმა ძალამ, გერმანიამ,
დღეს არის გასწორებული მიწასთან, მე არ ვიცი მოძებნის თუ არა, ხო? ეხლა ნახე დღეს საუბარია ეკონომიკურ კატასტროფაზე, ხო? სრულ ეკონომიკურ და გაცაგებია რომ სრულ ინდუსტრიული მარცხი. პოლიტიკური ნიველირება, იმიტომ რომ გერმანია დღეს ნამდვილად წარმოადგენს იმ ქვეყანას, რომელიც სოფლიო პოლიტიკაში რაიმე როლს თამაშობს, ხო? დღეს რა გავრცელდა სკანდალი გერმანიაში, ალტერნატივა გერმანიისთვის ფარული შეხვედრა და რა იგეგმება გერმანიაში უკუ მიგრაცია. ანუ იძულებით წარმოიდგინეთ თქვენ რასთან არის ეს დაკავშირებული, ხო? მაგრამ მე ჩემი მოსაზრებები, როცა ევროპაში და ძალიან კარგად ვიცნობ ამათ თავიდან ბოლომდე, გავიზარდე ამ ხალხში და ბავშვობიდან მაქვს ჩვეულებრივ შეთვისებული უზარმაზარი ინფორმაციით, სერიოზული განმარტებებით საფრთხე იქნება უზარმაზარი. მე დარწმუნებული ვარ, რომ ისეთი დიდი ცივილიზაცია, ყველაზე წარმატებული ცივილიზაცია, როგორც იყო დასავლური ცივილიზაცია, სად არის მაგისი ფუძე? გერმანიაში, საფრანგეთში, დაიწყო შეიძლება საფრანგეთში, მაგრამ გერმანიამ ძლავრი რომ იყო, ნუ განსაკუთრებით ბისმარკის შემდეგ. რა თქმა უნდა, ხო? და ეს ყველაფერი ასე იოლად ვერ დაიჩოქებს იმ დამპალი ნეოტროცკიზმის წინაშე, რომელიც გახვეულია ნეოლიბერალურ იდეოლოგიაში, ხო სწორია? სინამდვილეში ასეა. რა მოყვება ამ პროცესებს? მე ვფიქრობ, რომ ევროპას, აი როგორც დაიწერა ამ ბოლო პერიოდში ევროპაში, ევროპა შედის ომების ეპოქაში. ევროპა ყოველთვის იყო ევროპის ომების ეპოქაში, საუკუნეების განმავლობაში. მე გაცაგებია, რომ შეიქმნა რაღაც ეტაპი, როდესაც ეს ყველაფერი გარედან იყო მართული, იმიტომ რომ ყველაფერი კეთდებოდა, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირი როგორმე განეიტრალებული იყო. საბჭოთა კავშირი განეიტრალებული იქნა სრულად მიზანმიმართულად და აქ მოხდა ის, რისი წარმოდგენა ძნელი იყო. დასავლეთმა დაუშვა რუსეთის მიმართ ფანტასტიკური შეცდომა. მას ჰქონდა ხელში და მას შეეძლო რუსეთი დაეშალა 60 ქვეყნად, გახსოვთ, ხო, ელცინის სულელური განცხადებები, სუვერენიტეტები წაიღეთ და ესე იგი, ხო? თან ელცინი ვინც იყო და რომელ მხარეს ემსახურებოდა, ვიცით კარგად. ქართული პოლიტიკის უტვინობის მაგალითს გეტყვით ახლა და როცა ანგლოსაქსური ელიტა ამას წყვეტდა, ხმების უპირატესობით გადაწყდა და ესენგე მოახვიეს თავს რუსეთს. რუსებმა კი არ, ეს რუსეთის იდეა კი არიყო. ქართველი პოლიტიკოსები გახსოვთ ესენგის შესახებ რა ამბობს? ეს ბრიტანელების, ამერიკელების იდეა იყო, რომ ესენგე გაკეთებულიყო, დროებით დაკავებულიყო. ეს ესენგე იყო არა რუსული პროექტი, არამედ ეს იყო ამერიკული პროექტი. როდესაც პოლიტიკაში მყოფმა ხალხმა არ იცი, საიდან რა კეთდება გეოპოლიტიკური მიზნებით, შეიძლება ენდო იმ ხალხს. შეიძლება შენი ერთი ხელისუფლება, მეორე ხელისუფლება, მესამე ხელისუფლება, მეოთხე ხელისუფლება აზრზე არისო რა. ერთადერთი კაცი, ვინც აზრზე იყო ყველაფრის, მაგრამ ასე რომ იტყვან უბოროტა ქვეყანას, უბოროტა ის ყველაფრის საქმის კურში იყო, იმიტომ მონაწილე იყო ამ იმისა, ეს იყო ედუარდ შევარდნაძე. გავიფიქრებისაც იყო. დანარჩენი როგორ შეიძლება დისიდენტ ზვიად გამსახურდიაც, რომელსაც ისეთი კავშირები ჰქონდა საბჭოთა დისიდენტთან, არ ცოდნოდა რა პროცესი იყო, რომ საბჭოთა კავშირს თვითონ კი არ ანგრევდა, საბჭოთა კავშირს კაგბ და მისი ელიტარული ნაწილი ანგრევდა, იმიტომ რომ ასეთი იყო დიდი ხნის 35 წლის განმავლობაში მზადდებოდა ეგრეთ წოდებულ კაგბში საბჭოთა კავშირის დაშლის პროცესი. განგეთა რა? შევარდნაძემ იცოდა, მაგრამ რა გააკეთა, კი ხედავთ, მიუშვა ყველაფერი საშოვარზე, დასანგრევად, გასანადგურებლად და მოამზადა შესანიშნავი თავისი სულიერი მემკვიდრეები ნაციონალური მოძრაობის სახით, ხო სწორია?
არცერთი არ იყო გაცაგებია, არცერთი არ იყო კურში თუ რა ხდებოდა. გახსოვთ ესენგეს შეფასებები, როგორ შეიძლება პოლიტიკოსი იყოს პროფანი? Ai, კიდევ როგორ შეიძლება პოლიტიკაში იყო ამ საშინლად რთულ საქმეში ადამიანურის მოღვაწეობისა და აზერზე არ იყო, შეიძლება პრეფერანსი სათამაშოდ დაჯდე დურაკაც წესების მეტი რომ არიცი, პროფესიულად დურაკაც საკმაოდ კაი სათამაშოა, მაგრამ ის არ მიდის არანაირად, სტრატეგიულად განსხვავებული თამაშია პრეფერანსი, ხო სწორია? იმაც თუ არ ითამაშებს სწორად, თამაში არ შედგება. ამ სიტუაციაში აიხლაც იგივე სისულელეა, საქართველოს უნდა მსოფლიო თავარი მოთამაშეების დაპირისპირების ფანტასტიკურად რთულ უბანზე, არაერთადერთ უბანზე, ახლო აღმოსავლეთის შუა აზია, სადაც შეერთებული შტატების სამხედრო დოქტრინაში შავ ზღვას უჭირავს ფუნდამენტალური მნიშვნელობა, იმიტომ რომ აქედან ყველაფერი იოლად საკონტროლოა, ერთადერთი ადგილი, სადაც რუსეთ ამერიკის ძალოვანი დაპირისპირება შეიძლება მოხდეს, არცად არ მოხდება ეს. ამერიკელებს შესანიშნავი ორი პროქსი ორგანიზაცია ყავთ, რომელიც არ ჭირდებათ მათ. უკვე არის თუ ერთი, ეს არის ევროკავშირი და ეს არის ნატო. ამიტომ ევროკავშირი და ნატო იქნება უკანასკნელი ინსტანცია რუსების საბრძოლველად, სადაც ისინი განადგურებული იქნებიან. მაგრამ ამერიკელები არ იბრძვიან. ერთადერთი, რისთვისაც შეიძლება ისინი დაუპირისპირდნენ, ეს არის შავი ზღვა და არქტიკა. თუმცა არქტიკაში რთულადაა საქმე, იმიტომ რომ იქ უკვე რუსული ბაზებია, ამიტომ ის შვედეთისა და იმ ფინეთის ნატოში გაწევრიანების მთავარი ორიენტირი ფაქტიურად არის სწორედ არქტიკის მიმართულება და გარკვეული ძალიან სერიოზული შექმნა. თუმცა ეს ქვეყნები განწევრის სტადიაში არიან, იმიტომ რომ დაპირისპირების შემთხვევაში არაფერი არ უშველით მათ. რა მოხდება? აი ამ სიტუაციაში ვარ და ჩვენ რა გვესმის? სად უნდა შეხვიდეთ ევროკავშირს, ვინ შემოუშვა სამხრეთ კავკასიაში? კიდე გეუბნებით, თუ ჩვენ უჭკუეები არა ვართ, ანუ ჩვენ ბატის დონემდე მოაზროვნეები არა ვართ, მსოფლიოს ორი მთავარ და მესამე მოთამაშია ჩართული სამხრეთ კავკასიაში. იმიტომ რომ ჩინეთის გააქტიურება ბოლო რამდენიმე წელი მოხდა მხოლოდ იმის გამო, რომ რუსეთ დასავლეთის ურთიერთობა არის მკაცრი და მას ალტერნატივები სჭირდება. სუეცის არხი წითელ ზღვაში რა ხდება, ნახეთ, დაიბომბა ამერიკული გემი, არა? მაიერსკმა 4 უდიდესი ტანკერი გადააგზავნა არაბეთის მხარეს და აიგზავნა, ფაქტიურად ვერ შედის ის. მთელი აფრიკაც უნდა დაარტყამდნენ და გაიზარდა ფასები და ამაზეც რო კითხო, ევროპაში ყველაფერი კარგად არის. მაიერსკი არის ნორვეგიული კომპანია, რომელსაც გაზარდა ტვირთბრუნვა, ანუ ფასები. როდესაც დავწერე გერმანიის პრობლემებზე, ძალიან ზერელი ადამიანები, აო აბა რუსეთშია კარგად საქმე. ბჭო, ბატი როგორ უნდა იყო, კაცო? ეგერ არის სტატისტიკა, გერმანული სტატისტიკა. ეგერ არის გერმანული მედია, რომელიც უნდა შენ უნდა მოусმინოს სერიოზულ ადამიანებს, წაიკითხო სერიოზული კვლევები, ნახო სტატიკური სტატისტიკა. გერმანელ გადამხდელს დაელაპარაკე, აი გერმანიის მოქალაქე, გერმანელ გადამხდელს. ვაკეთებ საათებს ხარჯავ, იმიტომ რომ არ მინდა ჩემი ქვეყნის მდგომარეობა იყოს იგამდე, როცა ეს დამპალი იდეოლოგია და ეს დამპალი ადამიანები ამ იდეოლოგიაში, იმ დამპალ ტელევიზიებში, გამიგეთ არა, ასე ქვეყნის საწინააღმდეგოდ მოქმედებენ. ჩვენ გავარღვევთ ამ სიტუაციას აუცილებლად. და ამ სიტუაციაში ვარ და მე ყოველდღე მესმის სრული უაზრობა პოლიტიკიდან, პოლიტიკოსების მხრიდან. აზრზე არ არიან, რა ხდებიან, რა ხდება. როგორ წარმოგიდგენია თქვენ შეერთებული შტატები ან ბრიტანეთი დაუშვებს იმას, რომ ევროკავშირი სამხრეთ კავკასიაში შემოვიდეს? ამას ირანი დაუშვებს? ამას თურქეთი დაუშვებს? კიდე გეუბნები, ქართველებმა ისიც კი ვერ გაიგეს, რომ როდესაც ქართული სახელმწიფო დამხობილი იქნა, პირველი რა მოხდა? ტრასები გადაიკეტა, რკინიგზა, ყველაფერი. რატომ? იმიტომ რომ
Iranis izolația ze iqo saubari. Saubari iqo ruset Iranis urtiertobashi iseti jebiri shekmnadze, rotsa mat ertmanetze ar sheezlebat raime ver gamovida e sakme, magram chven movichqente tamashi. Is rom sakartvelos sakhemtsipos dangreva iqo geopolitikuri dapirispirebis shedegi da ik Marto rusebi, argon rusebi, șemțululeblebi, în ce îndresați arguinde, gavigotara, im idiotul ștampepșia. I se vede rogot, atat scrasos de ercel, să arguinde gavigot. Ramohda, marotan hrișuit, im calbaton sahsene, promeleți, m-am gherali, omagram, nahet, se da pirobis, da, kabiturebis, radonia, rașoci, marotan hrișuit, geopoliticul, șețluma, da uși, catastropuli. Te da gipres. Șuidi twist în gariare, suzar mazari, kwehana, te șuidi twist mele, șemovidnen, te da gipres. Istoricul se dau susacit, am ixenit ratom da gipres. Dar mașina la toți șemovidnen. Nu mă interesează. Rogori kwehnevic interesează. Nu mă emoțiebi, arma. Bișelikvana, turketiș jari, artuinși. Visi motchonit chevida kartul sakhemtsiposhi tken goniat intervencia moqta kartul imtavrobis tkhonit iqo sheqvanili kho isebe rogorts asave zalze khistad davsvi sakitkhi da davsvam kide sanamchenam zghapreps ar raundo da temurlen 8 jer sakartvelosh Im sisulelebs, ratsat miceren da ratsat makitkheben, me ar miviqeb, imito ro zalyan kargat vitsi, chota svanair doneze, rom es iqo politika, es iqo politik, pirveli udidesi geopolitikuri martshi kartuli azronebitsa da es Georgi Meshvidis sruli politikuri umetsrebidan modioda da chven gvinda dges igive shetsdoma gaviarot Ramat შეიძლება სახელმწიფოებრიობა დაგვაკარგინა. Ჩვენ ორი საფრთხე გვაქვს სახელმწიფოებრიობის დაკარგვის. Ერთი მიგრაციის მაღალი დონის გამო ქვეყანაში სულ ცოტა ხანში იქნება ეროვნული უმცირესობა და დავამთავრებთ ისტორიას. Მეორე გეოპოლიტიკური შეცდომის გამო ჩვენ ისევ დაგვიმხობენ სახელმწიფოს. Ეს გარანტირებული გვაქვს თუ შეცდომას დავუშვათ. Რა ხალხი ყვავს აქ? Მზად რომ ყველაფერზე გაყიდონ. Ქვეყანა ყველაფერზე გაყიდონ ყველაფერს. Გაყიდიათ ხო? აი, როგორ ელოდებიან ახლა? 22% დაკარგეთ ტრაგიკული ის არისო დაკარგული, ისე რომ გაყინული კონფლიქტი, რომელიც ადრე თუ გვიან მოგვარდებოდა, რა არის რაღაცა ქვებიანიო თუ ქვების გროვა ჩავაბარეო. ქვების გროვა ჩავაბარეო. სააკაშვილი ამბობს. Და ასეთ ადამიანებთან და ასეთ პოლიტიკასთან ეგუება ადამიანები, ხო? Ამიტომ ჩვენ ძალიან დიდი საფრთხის წინაშე ვართ და ჩვენ გვჭირდება ფუნდამენტების გაგება. Პოლიტიკური პროცესების გააზრება არ ევალება ყველა ადამიანს. Არ შეიძლება ყველა ადამიანი იყოს ამით დაკავებული, იმიტომ რომ ეს უბრალოდ შეუძლებელი. Ადამიანებს აქვს თავიანთი საქმე, მათ უნდა აკეთონ კარგი საქმე. Და ისინი, ვისაც ენდობიან, თუ ამის ინტუიცია არა აქვს ქართველ, რომ წესიერება, პროფესიონალიზმი, პასუხისგებლობა, ეს ძალიან ვიწრო წრეები, დღედაღამ უნდა მუშაობდნენ ამაზე და ამ ინფორმაციას იძლეოდეს. Კიდე გეუბნებით, მე ცუდად ვაკეთებ, კარგად ვაკეთებ, ამას არ ვაფასებ. Მე სანამ რაიმე სიტყვი საათო Obit varmrav informația კითხულობ, ვაანალიზებ, ღრმა ყველა წყაროს, ყველა წყაროს იმიტომ რომ მე მჭირდება ყველა კონტექსტი ვიცოდე, იმიტომ რომ ერთია ზედაპირული ინფორმაცია და მეორეა ის რაც რეალურად ხდება, ეს ციფრებით უნდა იყოს, მაგრამ მე ვაკეთებ ამას ჩემი ინიციატივით. Ამ ცოტა ხნის წინ დავწერე ცნობილი ბრიტანული გამოცემის ისინი მოყვანილი იყო რამდენად კატასტროფული შეცდომა დაუშვა დასავლეთმა რუსეთის მიმართ. Მათ შორის მოტანილი ჰქონდათ ის, რომ რუსეთი ახლა იშლება სათაურები, როგორ იყო იგივე ამერიკელი ინტერესი და ასე შემდეგ. Ახლა იმე იშლება და ფაქტურად მიწერილობითი ხასიათის დავალებები იყო, რა უნდა გავაკეთო ჩვენ, რომ შევხვდეთ მომზადებული რუსეთის დაშლას. 167 ჰუდსონის ინსტიტუტიდან იმიდან საგარეო საქმის ექსპერტი გამოკითხეს და უდიდესმა ნაწილმა თქვა, რომ რუსეთი დაიშლება.
გაიშლება მალე და იყო ასეთ მე ერთი კაცი ვიჯექი ჩემთვის სახლში ჩემ თავზე პირადად თავი ეს ყველაფერი და რასაც ისინი ასობით მილიონი დაფინანსების მქონე ხალხი აკეთებდა მე გახრეტილი შაურის დაფინანსების მქონე კაცი საკუთარ სახლში საკუთარ კომპიუტერზე და კომპიუტერთან დღედაღამე მუშაობდი იმაზე რომ ყველაზე კრიზისულ მომენტში არ მომხდარიყო როც იბნელე ყოფილიყო დომინ და საბედნიეროდ შევძელი ეს და მიხარი ამის თქმაც და იმიტომ რომ ჩემთვის სტიმულია ძალიან მიჭირდა მე იმის მოსმენა როდესაც გარეწარი ადამიანები კადრულობდნენ ხო არა ვარ მე იმ ქალაქში გაზრდილი სადაც შეიძლება ამის ერთი ყუთში გავიგონო მე არ შემიძლია ბუნებით ეს მაგრამ როცა შენ საჯარო ფუნქციას იღებ შენ თავზე შენ კარგად უნდა იცოდე რომ იქ სხვა წესებია მოქმედების და შენ ეს უნდა აიტანო თუ შენი მიზანი არის სუფთა და ამაში შენი მერკანტიკული აზრები ჩვენ ეს შევძელით ეხლა რასაც მე ვწერდი წელიწადია 20 თვის წინ ბატონო იგივე 25-26-28 თებერვალს განა მომწონდა ეს ყველაფერი მაგრამ ანალიზი სხვაც არ იძლეოდა როგორ შემეძლო რაღაც იდეოლოგიური და სულელური მოსაზრებები დამეწერა ის რაც ის რომ რუსეთი რომ არ ვიცოდე სხვაც ახმე თან პროფესიულ დონეზე ვიცი როგორ შემიძლია იმის თქმა რომ უკრაინა დაამარცხებს რუსეთს როგორ შეიძლება ესეთი ბატი იყო ადამიანი და უტვინო და არაფრის მაქნიცი რომ უკრაინა შეიძლება ვიღაცა მიეხმარება რა მიეხმა ვინ მიეხმა ნატო მიეხმარება რატო არ მიეხმარა გაინთავისუფლა ის ძველი ტექნიკიდან ყველაფერი ჯართად უტილიზაცია მოახდინა ვალა თაკი და ყველაფერი ყველა დაკრიბა ვალა პლუს 100,000 ადამიანი განადგურდა ფიზიკურად 2-ოდე დღის წინ დავდე ცნობილი ამერიკელი პოლკოვნიკის სიტყვები რომელმაც თქვა არაფერი არ მოხდება 100,000 უკრაინელი განადგურდება 2024 წელს ტყუილა ამას რა მიხვედრა უნდა ამას რა უნდა მიხვედროთ რომ ვერავითარი ნატო რუსეთს ვერ დაამარცხებს ვერავითარი ევროკავშირის დახმარება ვერ დავა. არანაირი საფრთხე არ ყველას უნდა მშვიდად იყოს ფული აკეთოს და კარგად იცხოვროს. მით უმეტეს ევროკავშირი. რითიც იყო წარჩინებული და რა იყო მისი მიმზიდველობა. ევროკავშირის კონკრეტული ცხოვრება გადის ევრაზიის კონტინენტის უსაფრთხოებაზე. ევროკავშირი, რუსეთი, ჩინეთი, აკეთ თურქეთი, აკეთ ირანი რა ვინმე იფიქრებს ერთმანეთის დაპყრობაზე რა სიცულელეა რა დონის სიცულელეა მაგრამ ვიღაცისთვის ეს არ არის სასურველი და ჩვენ ამ პოლიტიკას და თქვენ წარმოიდგინეთ და მით უმეტეს იფიქრებს შენი პატარა საქართველოს გამო ეს გააკეთოს მაშინ რატო ქონა ტრაგიკული ორდღიანი ომი მაშინ რატო გვაქვს დღეს ეს ეკონომიკა სადაც არ გვიშობენ იმ ბაზარზე სადაც თვითონ არიან მაშინ დემურგიორ ხელიძეა ორბანიც მაშინ მითხარ ლუცენკოც დემურგიორ ხელიძეა ბატონო დემურ ორადორ ადამიანს და მოიყვან მოწმეთ აი მაგალითად სამხედრო კუთხით ეს არის გურამ ნიკოლაიშვილი რომელიც ჩემთან ეთერში ჩვენთან ხშირად არის როგორც თქვენ რაც მან თქვა სამხედრო კუთხით რაც იყო ყველაფერი გამართა ეკონომიკური კუთხით რაც თქვენ დაიწყეთ პირველი დღიდან ეს ხო გადაცემები ჩანაწერებია ყველაფერი გამართა ეხლა მოვიყვან ორი დღის უკან მაგალითს თქვენ ახსენეთ განადგურება ლუცენკო ყოფილი უკრაინის პროკურორი არსად არ გაქცეული ზის პირდაპირ ეთერში აკეთებს განაცხადებას რატო მალავთ რომ გარდაცვლილია 30,000-ობით ადამიანი ყოველ თვე მე და თქვენ ავართ ესეც მეორე ეკონომიური ზარალი გაყიდული ფაქტიურად გადაბარებული უკრაინის ტერიტორიები მიწები მილიონობით ჰექტარი მიგრაციაში წასული პოლონეთის სავსე გერმანია მიიღო გერმანიაში უკვე 32% მატება მიგრაციის რაც ეს ომი დაიწყო აი ბოლო მონაცემებით ეს ყველაფერი ამ ყველაფერზე თქვენ ანალიზს აკეთებდით რაციონალურად აფასებდით ხო დღეს ამ ყველაფერს ხო საუბრობენ ისინი აი ნახეთ ახლა ლიბერალური მედია ჩართეთ ტელევიზია შინ ევროპაში ჩვენ ქვეყანას გადაარჩეს ევროპა და დაიცავს რუსეთისგან თან ამას რომ ამატებ კიდე გეუბნები ჩვენ ამ ხალხს
am sruliad ara profesional da ideologiit gatakhsirebul adamianebs me dres Facebook gverdze davtsere tsale tsnobili filmia Ben Affleckis tsnobili filmia Bostonshi kurdebis khalake kvia ikari Bostonis er Bostonishi ari tsnobili universiteti magram ari kriminaluri sasauli sasaulad umaglesi profesionali ikari mtavari gmiri romelits patara როიტყვენ წერილს უტოვებს FBI-ს აგენტს და მე ვთქვი რომ ყველა ჩვენ ამ სიტყვებით უნდა მიმართოთ. Ну ეს ცნობილი არ მინდა ახლა არა ნორმატიული ლექსიკა თქვა, ნახეთ ჩემ გვერდზე. Go და ასე. Ანუ რუსები რასაც ამბობენ და ჩვენც მამაპაპურად ძალიან მაგარი სიტყვა გვაქვს. Ჩვენ ყველას გეუბნებით რომ ჩვენ ეს მიმართვა წადი ყველას მიმართ, იმ ყალბი პროფესორებს მიმართ, რომელმაც განადგურეს ახალგაზრდების ნაწილი სისულელემდე დაიყვანეს. გამოათაყვანეს. გამოათაყვანეს. თქვენი ფრაზაა, გამოთაყვანებული იდეოლოგიით. და უზრდელები. ამაზე დიდი უზრდელი ახალგაზრდობა, ვიდრე არის ვითომ ევროპაზე. ევროპა გერა ჩახედეთ ბოლშევიკის კატეხიზმოს რა წერია, იქ და შეადარენ თავისი თავი, ზუსტად ერთი ერთზე. ფორმები, მიდგომა. გამოყვან ზუსტად იგივე. ხურდას რო ესროთ შენ პროფესორს რაც არ უნდა განსხვავებული იყოს ამ პოლიტიკოსებს ამ არასამთავრობოებს ამ საელჩოებში რომ დაძრწიან ის ცეფექალები და იქედან რომ გრანტებს და იმას ჩვენ ყველას ყველას უნდა უთხრა წადი შენი და ასე შემდეგ რატომ იცით ეს არის ყველაზე დიდი იარაღი რომელიც საზოგადოებას გააჩნია სრული იგნორირება ამ დამპალი ნაწილისა, რომელმაც 30 წელი უზარმაზარი ზიანი მიაყენა საქართველოს სახელმწიფოს, მის კულტურას და დღეს რაც არის ასახვა ჩემთვის ის ფაქტი, რომელიც ერთმა ასე რომ ვთქვათ, ფსიქიკურად გაუწანასწორებელმა ადამიანმა ჩაიდინა, ეს ფაქტი სხვაგანაც ხდება. გამიგეთ, არა ფსიქიკურად გაუგებია. მიზანმიმართული ფაქტია. მე ტრაგედია სხვა რამეში ხედავ. ეხლა ღიად ვიტყვი, ქართული ეკლესია არის არა პატრონი მართმადიდებლური სარწმუნოების არადი, არამედ არის მისი მსახური. Და მან კარგად უნდა იცოდეს, იმიტომ მათ რო კარგად არ ესმით, იმიტომ არის უდიდესი პრობლემები. მართმადიდებლობა არის ქართული კულტურის სისტემოწარმომქმნელი ფაქტორი. მთელი ჩვენი ფანტასტიკური კულტურა ამას. კი ბატონო. მთელი ქართული წარმოდგენა მორალზე და ზნეობაზე არ შეიძლება დაიკავო შენ რელიგიის გარეშე. დღემანდელ საპატრიარქოც კარგა უნდა ესმოდეს თუ რა სემსახურება იგი და მათი ყველა არასწორი ნაბიჯი და ისინი არაერთ არასწორ ნაბიჯს დგამენ კატასტროფით მოუბრუნდება ქვეყანას. გამიგეთ არა, მე არ მინდა ხა ზედმეტი რაღაც თქვა მათთან მიმართებაში, მაგრამ ეს არის უბრალო განცხადებები კი არა, ყველა სიტყვა აწონილი უნდა იყოს, იმიტომ რომ ეს არ არის უბრალოდ რელიგია. ეს არის ის, რაზე ჩვენ დგავართ და რაც უფრო განათლებული იქნება ქართველი, მით უფრო ღრმად გაიაზრებს თუ რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს მისი განვითარებისთვის და წინსვლისთვის იმ ფუძეს, რომელსაც ქართული კულტურა ეფუძნება, ქართული ფანტასტიკური კულტურის სისტემოწარმოქმნელი ფაქტორი არის მართმადიდებლობა. ამის წინააღმდეგ შეიძლება მხოლოდ ბოლშევიკი ყველაზე ცუდი გაგებით, მხოლოდ ტოტალიტარისტი, მხოლოდ იდეოლოგიური სიდამპლით დამპალი ადამიანები და თქვენ ხედავთ ასე დამპალ ადამიანებს. ყველაფერზე წამსროლები. ყველაფერზე. ყველა მე დავამატებ ბატონო დემურ, ერთს დავამატებ. არა მხოლოდ საქართველო, მთელი მსოფლიო ცივილიზაცია დღეს ქრისტიანულ აი ამ სარწმუნოებაზე დგას. და ჩვენი ღირებულება ამ შემთხვევაში აი ეს რაც თქვენ მართმადიდებლობა 90%-ამდე მართმადიდებელია, ამხსარებელი ცხოვრობს ამ ქვეყანაში. ამიტომ
როდესაც ქვეყანაში იქნება ასეთი სიტუაცია, ჩემი საუბრების და ჩემი თქვათ მოგზალებული მოწოდების ის არის რომ ირწმუნეთ მე ყველა საქართველოს ირწმუნეთ საკუთარი ძალა. მოამზადეთ საკუთარი იმის თავი იმისთვის რომ ეს ქვეყანა შეიძლება დასაცავი იყოს. Რა იქნება ამისთვის საჭირო უკიდურეს მდგომარეობამდე თუ მივიდა საქმე, ეს გამოჩნდება მაშინ. Სამოქალაქო დაპირისპირება იქნება საჭირო. Არ წავალთ ამ დაპირისპირებაზე, დავკარგათ ამ ქვეყანას. Არ არის ეს საჭირო, არ არის ეს სასურველი, მაგრამ ეს იქნება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ეს 20-წლიანი ნაგავი ამ საფრთხეს შექმნის. გამიგეთხო ჯერ და გამოგგლიჯავს საკუთარ სამშობლოს. გამოგგლიჯავს კი. გამოგგლიჯავს, აბა რას აკეთებს ახლა? Darcha, hasusvam, kide geurnebi zalyan kargat vitsi situatsia, zalyan kargat maks analizebi. 800000 katsia gasashvebi sakartvelotan. Da damtavrdeba qvelaperi. 800000 katsis gashvebas am tempit rats ekhla khdeba. Am წარმატებულ ეკონომიკაში ხო სწორია? Არ წყდება, არ წყდება ნაკადი, ხო? დედაბუდიანად მიდიან. Ჩვენ დავკარგავთ ამ ქვეყანას. Ამიტომ კიდე გეუბნები, თუ არ გიღირთ ეს ქვეყანა დაიკარგება, ვისაც გიღირთ, თუ ხელისუფლება არ იმოძრავებს ამ სახელმწიფოს გაძლიერებისკენ და მისი ფუნდამენტის ქართული კულტურის, ქართული იდენტურობის შენარჩუნებაზე და ჩვენ ამას მის მოქმედებაში ვერ დავინახავთ, ქართული ოცნების ხელისუფლებას დღიდან არჩევისა დღემდე არ შეუძლია თქვას ერთი პატარა ნაბიჯი რომელიც მან ქართული სახელმწიფოს გაძლიერებისთვის ქართული კულტურის ქართული თვითმყოფადობის საქართველოს ფანტასტიკურად გონება გახსნილი ახალგაზრდებისთვის ინტელექტუალური და დონის ამაღლებისთვის ეზრუნა ცოდნის და უფლების კინეზმუნა და პირობები შექმნა. ხას უსვამთ ყველა დაბნეულ იდიოტს მოგმართავთ. ერთი საკითხი მანახეთ, ერთი რომელიც ეხება საქართველოს მომავალს, ეხება ქართული კულტურის მომავალს, ეხება ქართველი ხალხის მომავალს, მის კეთილდღეობას, მის ინტელექტუალურ ხალხი რომელიც ინტელექტუალურად არ იზრდება, გამოიფიტება და დასრულდება. ანბანური რამეა, ხო? Და იმ ახალგაზრდების განადგურებას იმ დამპალ განათლების სამინისტროს, რომელიც რაებს ნერგავს ქართულ სკოლაში, ხო? Და ვინ აკეთებს ამას რა? ვიღაც ჩინოვნიკები განათლების, ეს პოლიტიკაა, ხო? საქართველოს ხელისუფლების პოლიტიკა. ამიტომ ხაც უსვამ. Ან მოიფიქრეთ, გინდა თუ არა ეს ქვეყანა, ძალიან კარგია, ვაიძულოთ ხელისუფლება ამ მიმართულებით იმოძრაობს. Არ იმოძრავებს ამ მიმართულებით ქვეყანას, მაშინ ორი გზა გვაქვს, ან დავკარგავთ ამ ქვეყანას, ან და შევინარჩუნოთ ეს ქვეყანა. ჯერჯერობით არაფერი არ არის ისეთი, რომ დაბრუნება სიკარგისკენ არ შეიძლებოდეს. საქართველოს გავლილი არ აქვს არ დაბრუნების წერტილი. არ არის ჯერ გავლილი, მაგრამ ძალიან საშიშ დისტანციაზე ვართ მიახლოებული. ეს დისტანცია არ უნდა შემცირდეს. Რადგან მაშინ შეიძლება რაიმე შოკმა იგი გადაახტუნოს, ინერციით გადააგდოს უკვე მდგომარეობაზე. ამიტომ ასია ეს რეალობა და ამიტომ კიდე გეუბნებით, საქართველოს მომავალი არ შეიძლება იყოს დამოკიდებული ისეთ დრომოჭმულ და მალე რო აღარ იარსებებს ორგანიზაციაზე, როგორც არის ნატო და ევროკავშირი, საქართველოს მომავალი ქართველი ხალხის კოლექტიურ მის ინტელექტუალურ ნაწილის კოლექტიურ გონიერებაზეა და სურვილზეა, რომ ეს საოცარი ქვეყანა, საოცარი ქვეყანა გვაქვს, საოცარი ქვეყანა გვაქვს ბუნებრივ კლიმატური მდგომარეობით, ფანტასტიკური კულტურა გვაქვს, ფლორა ფაუნა ყველაფერი. მათ ვარ დარწმუნებული, თუ ჩვენ გადავრჩით და ქვეყანა გადავარჩინეთ, ქართული კულტურის ექსპანსია იმ ახალ კოორდინატთა სისტემაში, რომელიც ჩამოყალიბდება, ეს იქნება მოთხოვნა
ნადი რამე, იმიტომ რომ ის საოცარი ხელუხლებელი რამეები, რაც ქართულ კულტურაში შენარჩუნებულია, მოთხოვნადი იქნება, იმიტომ რომ ეს სიდამპლე გლობალიზმისა, ანუ ტროცკის იდეები, ტროცკი გენიოსი იყო, ხო? ნახეთ რა უკნა საოცარ დასავლურ ცივილიზაციას განადგურა მისმა იდეებმა. მოწამლა ამ იდეოლოგიით. მოწამლა, მე ვფიქრობ, რომ აცხოვრა და აცხოვრებს ამ იდეოლოგიით კიდევ რამდენი და მიყავს ბოლომდე განადგურებამდე, ხო? ჩვენ გვინდა აქ შევეტენო, ანუ რისთვის უნდა გინდა კარგი ურთიერთობა ევროპა, ვინ გიშლის? ის ურთიერთობა კიდევ ერთ კითხვას დავსვამთ. მანახეთ დასავლური ორიენტაციის ხელისუფლებების ამ არასამთავრობოების ამ ვითომ რაღაც სტრატეგიული ერთი რამ რომელიც იყო ფუძე ევროპის მსოფლიო ცივილიზაციის ძლიერებისა, ერთი რამე თუ წამოიღეს შენ ევროპული ორიენტაციის ხელისუფლება, ერთი რამ, ყველაფერი ბოლშევიკურია. Იმ ტოტალიტარული იმითა, ყველაფერი არის მოწამლული ნეოტროცკიზმით და ჩვენ ვამბობთ, რომ დასავლური ორიენტაცია, ვინ არის დასავლური ორიენტაცია? ვერ გავიგე, მე სააკაშვილის პარტია არის დასავლური ორიენტაცია? ეს სასაცილო პარტიები დღეს პარლამენტში რომ არის, ესენი არიან დასავლური ორიენტაცია? რა აქვთ ამათ კავშირი დასავლეთთან? და მაგათ მიყვარ ჩინ ევროპაში, ბატონო. ამას მიყვარ ჩინ ევროპაში. ჩინ ევროპაში მიყვარ მაგათ. როგორ შეიძლება გაუნათლებელი ტოტალიტარისტი, კიდე გეუბნები, ერთ კაცსაც კი არ გააჩნია ევროპული ინტელექტი. შენ ხო იცი რაც არის? ფანტასტიკური რამე, ხო? ძალიან მაგარი რამე, ხო? ერთ კაცსაც არ გააჩნია. ჩვენ რა გვჭირდება? ჩვენ სწორედ იმიტომ გვინდოდა ევროპალი და სწორად გვინდოდა, იმიტომ რომ ისეთი სახელმწიფოს აგებას ვაპირებდით საქართველოში, ხო? კლასიკური ევროპული სახელმწიფოს, იმიტომ რომ ყველაზე წარმატებული სახელმწიფო მოდელი არის კლასიკური ევროპის სახელმწიფო. ჩვენ ევროპული ორიენტაცია გვჭირდება დღესაც, იმიტომ რომ იმ კლასიკური ეპოქის და არა დღევანდელი დამპალი ევროკავშირის ინტერნეტი ლიდერებით. თავისი ლიდერებით, რომლებიც შვაბის სკოლაში გამოზრდილი არარაობები არიან. ჩვენ გვჭირდება სწორედ ამ ქართულ ნიადაგზე დამყნობა სახელმწიფოს იმ მოდელისა, რომელიც დასავლეთში ჩამოყალიბდა და რომელიც ყველაზე დიდი წარმატება უზრუნველყო ამ ცივილიზაციას. და მართლა ავტორიტეტი პოლიტიკური მამები ყავდა თქვენში. აღარ ჩამოთვალოთ ის თუნდაც ევროპული. დიახ, მაგრამ ის ევროპული მამები ბოლო განადგურება ეს იყო დეგოლი, იმიტომ რომ ეს იყო იმ გლობალისტური იდეების შედეგი, რომ ასეთი ადამიანები ევროპაში არ უნდა ყოფილიყვნენ. ამიტომ მე მომსწრე ვარ იმ 68 წლის უდიდესი რევოლუციისა, რომელიც დაიწყო სტუდენტებით და მე გარედან იქნა მართული, რომელსაც მოყვა ფაქტიურად კლასიკური ევროპის დასასრული. ეს არის გარდამტეხი წელი ევროპის ისტორიაში, როდესაც დამთავრდა ფანტასტიკური ევროპული ცივილიზაცია, რომელიც გაგრძელდა კიდე მისი ზეობა სადღაც 3-4 წელი, სადღაც მოდით ასე ვთქვათ, მაქსიმუმ არასრულ 75 წლამდე, უკვე აღარ იყო, სადღაც კიდე პლუს 3-4 წელი და ჩვენ მივიღეთ ის ევროპა, რომელიც დღეს სულ ზღაფავს ინტელექტუალურად, და ჩამ კოდარია რელიგია განადგურებული, წარმოდგენები განადგურებული და რა არის თურმე LGBT არის ადამიანის უფლებები. 160 გენდერი, 160 გენდერი და თურმე სულს ყოფილა რა. სხვათაშორის ეხა თქვენ ახსენეთ აი ევროპული პრობლემა და კრიზისი ის კიდე რაშია. ჩვენ ხო კარგად ვიცით, აი გერმანელ ხალხზე მიდა ისე თქვა, ანუ თქვენ რას თქვით, რომ მესამეჯერ აჩოქებენ ისე უფეზე. დღემდე ყველა გამოკითხვით, ყველაზე მკითხველი ერი სახელდება ნორვეგია, სკანდინავია და გერმანია. დღემდე ხა მეც რო უყურებ რა, მაგალითად. მაგალითად გერმანული ჯიშის ქვეყნები არა. და აი დღემდე რო უყურებ, მაინც როგორი? ანუ შეფასებები ან ადეკვატურები არიან. შეიძლება არ აღიაროს არ თქვას, მაგრამ იქ ყველაფერი დღეს ადეკვატურია. სხვანაირად
Ai magalitate, ori dhe sucan gai pizza, 80% doice banis. Asta e gira mohta. 80% matarebele, omai zgansa cu trebit, ilce matareblebi. Sa erta șori soi, o gardă regională urisa, gacerda, esnișnaus, rogor colaps, kidera probleme bia. Da, ramohta. Garda amisa, permere bizga pizza. Germane listui sa sari colaze sa amako. Permere misi rogor, permere oba, asta e misi producti, da misi și musawa. Kider tchelvambu, batonul demur. Dhes tu Germania și. Ceva ulebrev dit khalakebs tu patara khalakebshi. Ceva ulebrev gastronomeps, gastronomia, sadats khidulob, ceva ulebrev ragatseebs. Aqs tavisi pasta, kargat ucit es visits ari. Nu davmalavt. Dhes turkebis are. Teli es garekueba germanuli, tsrobili es doneri da sashaurme. Aseve turkebis are dhes teli es gare gastronomia, magazieb, anu gare da, aseve saparik makherobis tema, magram Germaniashi fermerebis mier chamotanili shabat kuiris bazrobebi pasi gansakutrebit magali dghemde popularulia ai es fermerebi romelis romgori popularulia ik gaipitsne raformebit razets hebeki pasokhobs es uku ekstremizmia ra gakhda ra iqo pirveli manishrebeli av traktorebze chamokides egre tsodebuli shuknishinis bazarze gaketebuli shuknishrebi rats rasnishnavs Germania și Shukrinshebis coaliția se zahian Taurobas, dar ai cu SSG, razicoda hebec secret reacția, es extremismia. Es tu Germania și Hdeba, dar mai e ceva, es intelectualul ieri, kitholieri, mai e zhem de gazete psia, elodeba, ce mi-o ceahi se urebi, elodebi al hovel de motanil postas, dar gulis pascalit hsnian, moi matara mega de sahadma, moi dama cada sociali. Ce hovel de ucune pe euro. Es are sinat bile și da, cromas, la paracot, batonul de mur. Am, es sulelebi, es bartla bnelebi. La paracopen, rațe, citro, că argi, era gama, uite, ne ori putin este da la paracopen. Ești, ai rase, magram, ragața, hona, șemo, ragața, bapate, politicuri. Ho, nu, tarmo, ghidgen, iată, ha, hazara, ze, ce mzi ambos, rome, ruse, ce mi-o caneb, sahem țipos, me ce mzi ambos, dar asta nu alimac, o zdau ori atas, bă, cheha, dar cerili dolari. Anu, ho, cu debit, anu, ragața, ho, unda, ego, logica, da, ramdeni ce mnaeri. Bine, su alim, asta nu mă mi-a rebulida. Mevar, putin, propaganda este putin. Nu-i smarjuina chiar, nu? Ești sisrul, mă gândeam asta, uite, avane pot. Ce ni mosa chleu, bă, de bamaic, ai? Sac mau didi, ha, bă, uri comentarii, bă, da, didi, na, ha. Raționalul și pa sebe, bă, ierte, mă gândeam. Tkmeru axenet, tragedia, spiel, veru, hedat. Ai tkmeru axenet, eri ganat gurubi spirasa. Cartueli, ai rast cu etcuit. Rvasia ta scă, migrația. Problema, da, meore, demografie, problema. Ce ni ima sa uitant? Rasați euro ca și rigue ubne, bă, ha, ce mosul de unii lebs? Germania, se problema, udgas, ramdeni hania. E su cu etcuit, amovar, da, ma se sau bari. Ce ni avitant? Geretiro, a kedan gatis. Demografia, da, ni vihep te ha ce ni. Țarmoid ginet, ramuhteva sa cartoloși. Țarmoid ginet, economica sta uitaneme. Ce ni cartoli, sa cartoloși, mocalache. Moit, me. Nu simas rasați ținia câte, ben. Câte că eu nebit, cargat dau curdit ra informația mogățit. Paruli, ceanațării de paruli, șehvedria, cațajarul de Germania și rodețat politicuri elitebi și ei cribnen, maciorici Germania, alternativa Germania, stuiski, citrațării, bundestagis, șemat generi națilie, da, albat momavali, heli supleba, Germanica, da, mușau de baghegma, ucu, migrațiis. Anu migrantebis cașevebisa Germanita. Dar mă gândesc geniat. Vera nairat, schma nairat, Europa verse in arciunebis, tavis, tavis. Ramo cu eba amaz, chide că eu nebit, ai chitret, curadrebit, seriozuli, Europa ședis, omebis, epocași. Mesamet. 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 Da, didi bodiși, batonul demur. Ara, mă cupleba, vipi, croro. Europa și este udaițco. Da, halkis gamo guze bastu as moko da logikuria es uku migrantebi khomar sheileba akit daizran es sabtkhe kho sheileba ikos me tu ar vitsi ras matser khels da eurokavchirs mouzere statuze kheli me tu ar vitsi 12 datkmidan ra ari 9 an tu ar vitsi ra ari 2 ikreba da mizeria es valdebuleba ikreba da shemovidenak batono demur me aromop amas katastrofa me imat europ katastrofa qelas ki batono chot ki bo ratsa ro humanurebi vikot ai omidan miviget ikidan tsamosuli migrantebi da ikme kargat vitsi da tkoe zogori ktseodne
გავიხსენოთ ახალი წელს გამიკეონში რა ქნეს სირიელმა დევნილემა, გავიხსენოთ მერკელს, რომელსაც ერთი ყველაზე მთავარი კრიტიკა რაც აქვს 18 წლის განმავლობაში მერკელის ხარჯზეა ძალიან მაგრა ეკონომიკა ყველაფერი, მაგრამ რა ქნა მიგრაციის კანონი, მიგრაციის ეგრეთ წოდებული პოლიტიკა, ყველაზე მეტი წუნი მერკელს ამაზე აქვს არაფერზე სხვაზე, რომ ყველაზე მეტი მიგრანტი მან მიიღო. დიდი ბოდიში ხა უნდა ვთქვა, იმიტომ რომ თქვენ ციცით ხო, მეც და თქვენს გვადანაშაულებენ ხანდახან არ არის ეს ჩვენი სამშობლო, რადგან მე გერმანიის მაგალითი მომყავს ოჯახებიდან გამომდინარე და თქვენ მაგალით ამერიკის შეერთებულთან დავანებოთ ამას თავი. მე მაგალითად გერმანიაში დღეს უკვე აი როგორ ვარ, აკიდეთ ხო უდიდესი პატივისცემა ჩემთვის ამერს, საერთოდ მათ მოწყობა, საერთოდ მათ დისციპლინას, ყველაფერს, ყველაზე მშრომელ ხალხს ალბათ შეიძლება თქვას ევროპაში. რა პრობლემას ხედავ იცი? ყოველთვის ჩასვლაზე, ყოველთვის სკოლასთან გავივლი, არ ვიცი მე უნივერსიტეტთან გავივლი, განსაკუთრებით სკოლებთან. იქ მიგრაციის უკვე დიდი პირდაპირ ჩანს. ნაკლებად ჩვენი გერმანული ოჯახები ნახოთ. კი ბატონო, შერეული, მაგრამ აკეთებს. ეს ვალდებულებები იქ რო არიან და იქ რო მოდიან. ვიგ გერმანულის კისერზეა. იმეთუ ალბათ არის უკუ მიგრაციის პოლიტიკა იწება. ნახოთ YouTube-ზე გამოსულები, კაცო. მე და თქვენ ხო არ ვიგონებთ? გერმანული თუ არიციან გადაუთარგმნით. ფერმერები ჯერ კიდე როდის გამოდიოდნენ ბავარია ცნობილი მიწა, რომლებიც ამბობდნენ: „აუხთ, აღარ გვინდა მომებში მივიღოთ მონაწილეობა. რატო უნდა უხთით კაცო ეს გერმანელი გადამხდელი. აი ნახეთ და ჩვენ რა მოგვიო ბატონო დემური, ჩვენ რამდენი ვარ დარჩენილი ხა? აკრო 10000 სირიელი შემოვიდეს. ან რა ქვია? გითხარით რა მოგვიო? ღიად თქვი. როგორც კი ეროვნულ უმცირესობაში გადაგიყვანენ, აქ პროვოკაცია მოხდება, ვინც არ დატოვებს ქვეყანას ჩახოცავენ. ხაცო და უკრაინელებს რაც უშვებიან. ჩახოცავენ. დამთავრდება, ამიტომ ეს დაშვებული არ უნდა იქნას. მე სწორად მინდა დავალაგო ყველაფერი. აი როგორც შენ ლაპარაკობ გერმანელი ხალხისადმი პატივისცემაზე, მე ოჯახი მაქვს ამერიკული, ხო? მე ვერ გავიგე, ზოგიერთი ხშირად გადაცემებში მიგზავნიან და ვნახულობ კომენტარებს და შენ ამერიკის სისახარში. რა გენაღლება წახვა რა ამერიკაში და შეკაშული გეოხერძე წახვა რა თქვენ გერმანია ამერიკაში სისულელე. ბიჭო, ეგეთი გამოთაყვანებულები როგორ უნდა იყოს? ხუნდა იცოდე რუსი ხალხი რა არის, ამერიკელი ხალხი რა არის. მე ამერიკელი ხალხი ვიცი, იმიტომ რომ ჩემი მეზობლები არიან, ჩემი შვილის მეზობლები არიან. მე ვხედავ ფანტასტიურად კარგ ხალხს. ლაბარა. კონსერვატულ საზოგადოებას ერთგანაც მეორეგან. და ღამრო შრომობენ. მე ხო ვიცი ჩემი ძე და ჩემი ქალიშვილი როგორ თქვენ ამ გაფუჭებულ ხალხს ვეუბნები, თქვენ მაკეინები, რაისები, ბუშები, კრამერები და ამნაირი ნაგავი გონიათ, რომ ეს არის ამერიკელი ხალხი. ამერიკელი ხალხი თავის თავს მიხედავს. თქვენ ნახავთ რა რთული პროცესები წავა იქ. ამიტომ ჩვენ საკუთარი თავის პატივისცემას როცა უკარგავთ, მე ვარ დუპატივცემულო ხუების მე. როგორ შეიძლება გერმანელ ხალხზე? გერმანელები ვინ არიან, ვინც არიცით? თვითფრინავი, მთელი ეს ავტომობილების, რაკეტები, ატომური ბომბები, ფანტასტიკური კოლოსალური გამოგონებები, მეცნიერება ფუნდამენტალური, ტოტალური და გიგანტური მოაზროვნეები. ხო სწორია, ეს ყველაფერი არის გერმანელი ხა. ამერიკელებს რისი თვითფრინავი და რისი რაკეტა ჰქონდათ? კიდე გეუბნებით, მეორე მსოფლიო ომის შემდეგ დაასრეს რუსებს და წაიყვანეს იქედან ყველაფერი და დღემდე ეგ არის, რომ მეცნიერებას იწოვენ რა მეცნიერებს და კიდევ მთელი ამ პლეადის ესე იგი ნაშრომებით შექმნეს ის, რაც შექმნეს. ხო სწორია? ამიტომ დალაგება გვჭირდება. ჩვენ გვაქვს ყველაზე დიდი რამ. მიუხედავად 33 წლიანი სერიოზულზე სერიოზული პრობლემებისა, ჩვენ გვაქვს უნიკალური რამ შერჩენილი ქართული სახელმწიფო. ჩვენ დღეს არარეობები გვეუბნებიან, რომ ეს სახელმწიფო უნდა წაგართოთ და ევროპას უნდა შევტენოთ. როგორ შინ ევროპის სახელით ამაყათუნა წავიდეთ? ამაყები უნდა წავიდეთ შინ ევროპაში. ჩვენი სუვერენიტეტი უნდა შევტენოთ იმ წარმონაქმს, რომელსაც მომავალი არ აქვს, რომელსაც გეოპოლიტიკური ინტერესიდან ანადგურებენ. ხასუსვა, მე არცა წამცვლელი არა ვარ. ჩემი სიტყვები დაიმახსოვრეთ კარგად და იქ უნდა გავწიროთ თავი და ელემენტარულად იმის მოაზროვნე ადამიანი არ არის, რომ
geopoliticul uzarmazar da pirispidevashi politikur arerobas rogorsats eurokavshiri tsarmuadgens dghevande dghes kho ratkoma kavkatsiashi aravin shemoushevs Anis migi ghevs batonodemur ar mitkhari iseti undi khar qvelaperi sheni dakarguli sheni identoba dakarguli da sheni undi khar erti ramistvis nemsis roli shearsulo rusetis ukanalshi kho da sila gaartqara gaagheziano rom randomi medghit muatsdino gaapetko samkhret kavkasia erti erti saatsi davisle erti 150000 katsi muatsdino rusebisa Muatsilo im Ucrainei sporta gadmoisrola aket khosoria es aris tul tumsa didi gadmoisrola archirdeba chdilo kavkasiuri samkhedro okrugi romlis mimartuleba mkholot samkhretia me randomime tlis zustat nakhebonatse 350000 katsi iqo zalyan seriozuli es ari mati samkhretis mimartuleba amito dasalagebelia me ram momtsons ra ar momtsons amas mishnoloba rak me ro dges gakadrebde tken ro chemi motsonebebze visaubro me arunda momitsimnot me geubnebit imas rats am kveqnis Cinașe dgaz, mugțons ești tu, ar mugțons ești scoate mari. Cven unda vizavrot adaptireba msoplio politica și cven arazdros ar vizodites. Cven ise vedzept lavirebas, anu kide găunevitem, zalean cudi sitkoa unda, utkoa armi dehla, carsulza cudi utkoa, ase lavirebnen, cveni, zalean gaunatlebeli, mepebi, garda ramdeni mesi, Talin gaunatlebeli. Araperts vambob tavadaznaurobaze, ekhla dadianze da imaze ar damiqot labrakes. Kontrmagalitebia es titovrola iqo ise rogort kartuli biznesis varsklaebi ekhla khoshtaria da eseni da eseni es kontrmagalitebia. Imito ro kartulma tavadaznaurobam ar miigo kapitalizmi. Kho gedavt rogort dasinodnen imas vinc tavisi shromit milionebi shekhna. Kho soria. Imito vart kard dgomareobashi. Amito ekhla saqiroa გარკვევა იმისა არ აყოლა ამ იდეოლოგიური სისულელეებისა წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ დავდგებით უდიდესი საფრთხის წინაშე. Ხაზს უსვამ თუ ჩვენ დავდექით უდიდესი საფრთხის წინაშე, მაშინ ამ ქვეყნის გადარჩენის ერთადერთი წყარო არის გადარჩენილი საღი ქართველები. Მოამზადეთ თავისი თავი, ვისაც გაწუხებთ ეს ქვეყანა თქვენი შვილებისთვის გინდა ეს ქვეყანა თქვენი ოჯახის მომავლებისთვის გინდათ მათი შვილებისთვის კარგი იქნება თუ ეს ყველაფერი გაკეთდება ხელისუფლების დონეზე თუ ეს არ გაკეთდება ხელისუფლება ხელისუფლება დღეს არის და ხვალ არ არის გამიგეთ არა ეს ქვეყანა კი უნდა დარჩეს და მას დატოვებს მხოლოდ ქართველი ხალხის სურვილი და ნება ამიტომ მოამზადეთ თავისი თავი ირწმუნეთ რომ მაგრები ხართ ძლიერები ხართ ეს ასეც არის გაუტეხელი მართალია 33 წელი დამცირების მეტი არაფერი და გაღარიბების მეტი არაფერი არ არის ხო ხედავთ ხო ვინ ბოდიში ამ სიტყვიდან ვინ გულაობს ამ ქვეყანაში ხო ხედავთ ვინ ბანაობს ფუფუნებაში რამდენი პროცენტი და რამდენი პროცენტი ეხა ვართ აი მდგომარეობაში და რამდენი მაყურებელი ეხა ჩვენთან არის თუ ჩვენი ნება იქნება გარდაიტეხება აუცილებლად გადაიტეხება ამ საუბრების მიზანი მეტი არაფერი არ არის მაგრამ კიდე გეუბნებით მე ძალიან ბევრ ადამიანს ხდები და საკუთარი თავისა არ წამთ მე მოგიწოდებ ძალიან ძალიან დიდი პატივისცემით ყველას თქვენ გაქვთ სერიოზული ძალა როდესაც თქვენ ამ სახელმწიფოს ეს სახელმწიფო ჩემია ჩვენი არ არის აი ეს სახელმწიფო შენი თუ არის შენი თუ არის შენი თუ არის მე რეა ჩვენი ამიტომ ეს სახელმწიფო ჩემია და მე მოგიწოდებ თქვენ არავითარი ასეთი ზღაპრები არ გინდათ სახელმწიფო გახადეთ პირადად შენი სახელმწიფო და მაშინ ჩვენ იოლად მოვილაპარაკებთ ყველაფერს სამშობლო აი ეს სამშობლოს სნება და თქვენ ახსენეთ ბატონო დიმურ მე არ შემიძლია ამ კითხვას ეს კითხვა არ დაგისვათ რომ თან თქვენ მუდმივი კონტაქტი გაქვთ. Სულ გაქვთ ფაქტიურად ლექციები თქვენი პროფესიიდან გამომდინარე ახალგაზრდებთან. Მე
მინდა რომ ისეთ რა არის. Არა იმიტომ რომ მარტო დასაიმედებელი იყოს. თქვენ ახსენეთ კიდევაც საუბარში ხოლმე სამომთ რომ ახალგაზრდათაობა მით უმეტეს გიმისა რაც სააკაშვილმა დაიწყო, რასაც დღეს აგრძელებს პროპაგანდის ეს საშინელი ლიბერალ, რასაც სამწუხაროდ აგზენებს ხელისუფლების აი არ ვიცი მე განათლების სამინისტრო იქნება თუ პარლამენტზე ხო საერთოდ. თქვენ ჩამონათვალი გავაკეთოთო, აი ერთი მაინც მითხარითო სახელმწიფოებო და პარლამენტში ერთი კანონი მითხარით. ერთი კანონი მითხარით. ოცნების საპარლამენტო უმრავლესობას ერთი კანონი თქვით, რომ ყოფილიყო სახელმწიფოებრივი, რომ ყოფილიყო ადამიანზე ორიენტირებული, რომ ყოფილიყო იდენტობის, ისტორიის, კულტურის, მასწავლებლის, პოლიციელის, ღირსების და აი ამ ყველაფრის დამცველი და შექმნელი. ერთი კანონი მითხარით, საპარლამენტო ორგანოზე ვლაპარაკობთ. Და ერთი კანონი თქვით, სამეცნიერო კუთხით, მეცნიერებისთვის, პროფესორ მასწავლებლებისთვის ყოფილიყო მყარი ბერკეტი იმისა, რომ ესაუბრა და ის თაობა, რომელიც სააკაშვილმა გამოგლიჯა, მამაშვილს დააპირისპირა, დაიბრუნოს. ვინ აი ბატონმა დემორმა თქვა და მინდა კითხვა დავსვა, რომ ახალგაზრდობის მთავარი როლია დღეს ერთ-ერთ თავარი ფუნქცია მასაკისრია, ოღონ განათლებულ, არა იდეა პროპაგანდა გამოთაყვანებულებს იდეოლოგიურად, ბატონი დემურის სიტყვებია ეს, იდეოლოგიურად რო გამოათაყვანეთ, მამაშვილს რო დააპირა, არამედ ჯანსაღთაობას და მინდა კითხოთ ბატონ თემური, ხედავთ ეს მით, ჩვენ ხო გვაქვს კიდე ერთი უდიდესი პრობლემა, ერთს მოსმენის კულტურა არა გქოს. Модით ასე ვთქვათ, პირველ რიგში ჩემს ხელში უკვე 3600 სტუდენტმა გაიარა, რომელსაც მე ძალღონე არ დავიშურე მათთან და ეს ჩემი უდიდესი სიმდიდრეა. მე შემიძლია გითხრათ, რომ ახალგაზრდა თაობის ძირითადი ნაწილი საღია, მართალია სკოლაც დაზიანებული ყავს ძალიან სერიოზულად, მაგრამ საღია. მე ახალგაზრდებს მოუწოდებ ერთ რამეს, ისინი მაქსიმალისტები უნდა იყვნენ, ცოდნას და უფლებას დახარბებულნი ხას უსვამ და წინა თაობების საღ ნაწილთან ერთად ამზადეთ თქვენი თავი ხელისუფლების მართვის. მე ძალიან არ მომწონს ის სისულელე, რომ პოლიტიკაში ახალი სახეები უნდა მოვიდეს და ეხლა ყველაფერს თავისი დრო აქვს. პოლიტიკაში ახალი სახე ვერ მოვა. პოლიტიკაში თუ 10 წლებით არ დაკვირვები ხარ ადამიანს, რას აკეთებ და მიდიხარ და არჩევანს იმ ახალზე აკეთებ. აკეთებ, ესე იგი ტვინის ნასახი არ გაგაჩნია, პასუხის გერბობა არ გაგაჩნია შენი შვილის და ოჯახის მიმართ. თავი დავანებოთ ყველაფერს. ამიტომ შენ თვალწინ, საზოგადოების თვალწინ უნდა გამოიზარდოს. ახალგაზრდები, ვისაც პოლიტიკაში აქტივობა გინდა, იაქტიურეთ, მაგრამ დამოუკიდებლად არ არის საჭირო თქვენი პარტიული კუთვნილებები. მოემზადეთ ეს ქვეყანა თქვენია. ვერანაირი იდეოლოგია ვერ ჩაგინაცვლებთ ამ ქვეყანას. მაგრამ მოთხუება იდეოლოგიითა, თქვენ გაქვთ მაგალითი, როგორ გაანადგურა 46 მილიონიანმა ერმა საკუთარი მომავალი, უკრაინის მაგალითი. შეუძლებელია ერთი მუჭა ვიღაც ხროვა წინა პრეზიდენტისა, იმის წინა პრეზიდენტისა, დღევანდელი პრეზიდენტისა, 46 მილიონი საღი ადამიანის ნებას ეწინააღმდეგებოდეს, არ ეწინააღმდეგება. ისინი აკეთებენ იმას, როგორაც სუსტი გონებისა და სუსტი ხასიათის ადამიანები ჯერ ინფორმაციულად მოამზადეს და მერე გაანადგურეს. და არჩევინეს ოღონდ ჯერ ის ხელისუფლება, ვინც ეხა ყავს ზელენსკის სახით. ქართველებსაც მოუვიდათ ასეთი რამ, მაგრამ ჯერჯერობით დაზიანებული ვართ, მაგრამ ყველაფერი მობრუნებადია. ამიტომ ეს ამ ქვეყნის გარეშე თქვენ პერსპექტივა არ გაქვთ. ინდივიდუალურად ვიღაც შეიძლება წავიდეს საზღვარგარეთ, კარგათაცაც მოეწყოს და ასე, მაგრამ კიდე გეუბნები, თქვენი მსოფლიოში კონკურენტული უპირატესობის მთავარი დგენელი არის ის, რომ თქვენ ქართველები ხართ და ქართული კულტურის მატარებლები ხართ. ეს არის საოცარი გამორჩეულობა მსოფლიოში, რომელიც თქვენ ყველგან დაგაკავებინებთ ძალიან სერიოზულ ადგილს მსოფლიოში. ამიტომ დააფასეთ ის, რაც წარმოადგენს თქვენთვის სასიცოცხლო მნიშვნელობას. თქვენი ქვეყანა, თქვენი კულტურა, იყავით ძალიან მონდომებულნი და
arăz drosari cu idealuri. Rugur șeile ba ახალგაზრდა ideologia sa acvas. Atal ახალგაზრდა pehepze unde e cu doți, cu ideologia. Imi tavi si bune bitari, maximalisti. Masra unde unde des, mas țarmateba unde da, sidliera, țarmateba stavlis gareși arari, codnici da uplevici gareși arari. Ambițiuroba, caiga gebit. Da, umartaoba, caiga gebit. E țari scored mizan. Mi martule, bă, ce șenici, șenehat, reshar, ahal, gazda, șenem za debi, mova, droda, șentuiton, gada, scot raunde, gada. Am bohi supleba, jansa, am bohi supleba, o altă zi. Roca, șen, drošic, dam ca ebeli, ideologii, gamotakva nebuli, cretini harda, vigaci, drošepši, gahveuli, idioti. Kasi, bine, leși, gikavi, ja. Ahal, gazda, kaci. Tan anonimi. Zogger ara anonimi, ho? Ese ghi șenhar uhirsi adamiani, gasresili adamiani. Amidom, sakartulus momoli, am halze arari, damo că debuli, sakartulus momoli, cartel saha halgazde, pantasturet kaya halgazde, bicot, gansaku trebit sao țari tauba, chvidme tramet slam de tauba, ciritat masashi, amatunda mola, tanarceni ucoi droi sakmi. Mogulet, țalian sa intereso gadasema iho, gres, მე ფიქრობ და დარწმუნებული ვარ, რომ საზოგადოების დიდი ნაწილი ძალიან ძალიან მაღალი ქონდა ნახვა აქტიურობაც სამწუხაროდ მე ვერ წავიკითხე ყველა SMS-ი და ბუნებრივია რომ ვერც კომენტარები გავაკეთე. Პროფესორი ანალიტიკოსი ბატონი დემურ გიორხელიძე იყო ჩვენი დღევანდელი გაცემის სტუმარი ბატონ დემურ. Მე მინდა ასეთი რამ თქვა რომ ხოთაშორის ერთი ქალბატონი თავისი კანტორით ძალიან არის გადაკიდებული თქვენზე. Da, ovel twist, kvela tkven gamunat koms, kvela tkven im martla sor, sor se pasebas, regarsa kotrebita cuchovul presashia, da magali tebi mokaut, nadirops, kvela pers aketeps, emisatvis, kapeton kintsurashuze, aber visatses tavalebuli ak Facebook ze, tskhomas, itsa, da uzarmazarepuli ak. A reportem să se vadă. Da, covel tu ești probleme. Zgvic priz, rog, masrogonia, rog, rog, tkvenze, mai zda, mai zrom. Ara, da, mi gadava moc, mai ramo din intro, ruca mogdis Facebook, zeșe, tkobine, vor am izda, am izgamo. Facebook e verit, verit, damal, sa mas rom, ai se. Vela perișe, dar e barast cu engal. Când sa cu trebuie ti se ne acturben, ruca uchouri presis magali tevi. Mă caut imitaro, ha, knat cu amze raunat cos. Mi pira data s gadava moc, mi imitaro, homarte vi arat cu ena sa heleb, scaro samo. Vela peri Martalia, da, zustat imat gluzianate vicitas. Ești rastușat, cum cargat vicitas. Cavă tom kintura și vicno, bagnam, a hlos ar vicno. Ara, nu, ești mici cantora, și el va pina de tarapis. Eca, unde au tkva, erti momenti, no, orger dam blokes, tito tweet, magnam, mere momțeres ro, etan hvebi tu ara oda, mi-o tkha, rume, sașin la tarve tan hvebi amas, da, madloba, mati mi stuis ro, ehla, uko arm blokave, nimito ro, me ara vr, da sa bloki adamiani, tu, ori ორიენტაცია გაინტერესებს თქვენ, ჩემი ორიენტაცია არის ქართული და მე მიმაჩნია რომ ქართულ ფუძეზე ჩვენ ყველაზე დიდი წარმატებულები ვიქნებით კლასიკური ევროპული სახელმწიფოს თუ დავამყნით. Ყველაფერი შეიძლება ამის გაკეთება, ყველაფერი გააზრებულია, ხაც უსვამ. თქვენ unda irtsmunot is rom sakartvelos qvelanairi resursi gaachnia chveno zalyan ghonieri saghemtsipo viqot da msoplio politikachi funktsia avighot gindat gavaketot ar gindat ar geknebat es kveqan moklet didi maloba baton demur georgelidzes me merab jigashvili akhali paradigmit gemshdobit kholamde khval tskhotashuris maya nikolayishvili goqoloba stumrat eksperti maya nikolayishvili ikneba chvetan stumrat didi maloba gamemshvidobis tv4-s maqorebas da qolas gemshdobabit დესაზე დააღვაშინო ეკლესია ჩემი და ბჭენი ჯოჯოხეთისანი ვერ ერეოდიან მას ბრძანებს უფალი სახარებაში მართლაც მართლმადიდებელი ეკლესიის დაარსების დღიდან ისტორიას ეკლესიის წინააღმდეგ მებრძოლი უამრავი მტერი ახსოვს რომელთაგან ზოგი აშკარად გარედან და ზოგიც ფარულად შიგნიდან ებრძოდა ბრძოლის მიზანი ყველა დროში ერთი იყო ეკლესიის განადგურება მიზნის მისაღწევი მეთოდები დროთა განმავლობაში იცვლებოდა თუ პირველ საუკუნეებში დიოკლეტიანე და მსგავსი ტირანები ქრისტეს მიმ
მიმდევრებს ცოცხლად წვავდნენ და ლომის ხახაში აგდებდნენ. 21 საუკუნეში ამ ყველაფერმა დემოკრატიისა და ლიბერალიზმის სახე მიიღო. რწმენისა და აღმსარებლობის თავისუფლებასთან ერთად სახელმწიფო აღიარებს საქართველოს 60 ციკლო ავტოკეფალური მართლმადიდებელი ეკლესიის განსაკუთრებულ როლს საქართველოს ისტორიაში, კითხულობთ საქართველოს კონსტიტუციაში. Სწორედ ქვეყნის მთავარი კანონით აღიარებული საქართველოს 60 ციკლო ეკლესიის განსაკუთრებული როლია სამიზნეში ამოღებული ეგრეთ წოდებული არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ, რომლებიც სინამდვილეში დასავლეთიდან დაფინანსებული ანტისახელმწიფოებრივად განწყობილი სატელიტები არიან. ბოლო პერიოდში NGO ლიბერალური ფლანგი აქტიურად ცდილობს მაცხოვრის შობის უდიდესი დღესასწაული პოლიტიკური მანიპულაციის საგანი გახადოს და საზოგადოება დაარწმუნოს, რომ ახალი სტილით 7 იანვარი რუსული შობა, ხოლო 25 დეკემბერი ცივილიზებული სამყაროს შობა. სამწუხარო რეალობა კი ისაა, რომ ამ ხალხს საერთოდ არ აინტერესებს აღნიშნული დღესასწაული და არც უფალი იესო ქრისტე, ვისი შობის თარიღითაც მანიპულირებენ. რამდენიმე დღის წინ ლიბერალური ფლანგი, რომლებიც საკუთარი ტელევიზიებით საზოგადოებაში მუხტისაწევას შობის დღესასწაულის თარიღით ცდილობდა ახლა ხატ მებრძოლთა რანგში მოგვევლინა. სამების საკათედრო ტაძარში დაბრძანებული წმინდა მატრონას ხატი ვანდალებმა საღებავების შესხმით შეურაცხყვეს. აქაც მოტივი იგივეა: წმინდა მატრონა ეროვნებით რუსია. თქვენი აზრით, სტალინის გამოსახულებიანი ხატი არ უნდა იყოს სამებაში, თუ აი ამ კონკრეტული რუსი წმინდანის ხატი არ უნდა იყოს საერთოდ? თქვენი სტალინი არ უნდა იყოს და არც მაკრონას აკარება ესაქმება არაფერი, და რუსი წმინდანი კიდე არ მგონია ქართული ეკლესიის მხრიდან იყოს აესე აპრიორი მიღებული რუსეთში. აი წმინდანებს ეროვნება არ აქვს, მათ შორის სასულიერო წრეებში მაკრონას და მატრონას წმინდანად მოწყადებას. თუმცა მომხდარს წინ რამდენიმე დღიანი მიზანმიმართული კამპანია უძღოდა, სადაც ლიბერალები ხატის ერთ პატარა ფრაგმენტზე გამოსახულმა სტალინის ფიგურამ ისტერიულად აღაშფოთა. სინამდვილეში ეპიზოდი წმინდა მატრონას ცხოვრებიდან ააღებული და ხატმწერი მარტივი ჭეშმარიტების ჩვენებას ცდილობს. ათეისტური სახელმწიფოს ლიდერმა და მისი სახით საბჭოთა ხელისუფლებამ უფლის წმინდანის წინაშე თავი დაიმდაბლა და ფაშიზმთან გამარჯვებასთან დაკავშირებით რჩევის საკითხავად მივიდა. ვანდალური ფაქტის ამსახველი ვიდეო სოციალურ ქსელში ლიბერალმა აქტივისტმა ნატა ფერაძემ გაავრცელა, რომელიც 2012 წლამდე ყველასთვის ცნობილია, რა საქმითაც იყო დაკავებული. პარტიზანი მებაღე 2012 წლამდე გეძინათ უკაცრავა? არა, რა თქვენი საქმეა, რა საკეთებია? ქართული NGO სექტორის გამოხატვის თავისუფლების თავისებური აღქმები, რა თქმა უნდა, არ ახალია. ფერაძის და მისი მსგავსი ვანდალებისთვის გამოხატვის თავისუფლება მართლმადიდებელი მრევლის რელიგიური გრძნობების, სამართალდამცავი სტრუქტურების და პოლიციის შეურაცხყოფაზე გადის. ოჰ, კაი კაცო ერთი რა, რა ხან მეტყვი რა. ბექა კორშიას როლში ხარ? ადამიანი ძიდა. აუ იძინე რა. აუ. რაც გაიგე. კითხულობ პაცნე და დაწყარდეს კიდე ხო მეტყვი და შემოგილაწუნა. ჩაულები. რაც გაიგე. რა გავიგე რა. კიდე ერთხელ მეტყვი, ეგეთ რა უნდა შემოგილაწუნა მეტყვი. დაწყნარდეს, იმიტომ რომ ველაპარაკები წყნარები. რატომ აღე? რატომ აღე? რატომ აღე? ნატას აკავებენ. ვინ გამოგაძევა თუ შეიძლება დაგვი კონკრეტოთ, ესენი ხნე საპატრულო პოლიციის წარმომადგენლები? ვინ იყო? სამოქალაქო ფორმაში ჩაცმული განმეები არ ვიცი. საჭირო დროს კი ეს კოლექტიური ნატაფერაძეები მათ ცოცხლად დაწვასაც არ ერიდებიან. მაგრამ სიტუაცია სხვაგვარადაა მაშინ, როცა საქმე ლიბერალ რადიკალების უსაფრთხოებას ეხება. აი საბიჟოჩი მატრონას ხატის გამოცხება ეს ამბავი. ამ შემთხვევაში ისინი ისევ მათგანვე შეურაცხყოფილი პოლიციელებისგან ელიან დაცვას. არ შემიძლია რომ არ თქვა, პოლიცია დგას მოწოდების სიმაღლეზე კიდევ უფრო მაღლა, რომ დავრეკე, ძალიან დიდი რაოდენობით მოვიდნენ და ნამდვილად ძალიან აქტიურად ყავს გაკავებული და ნუ რა ვიცი ხა ეს დასაფასებელი ნაბიჯია. ქართულ სინამდვილეში შერჩევითი სამართლისთვის დამახასიათებელი მიდგომები რატომღაც ბუნებრივი მოვლენა გახდა. მაგალითად, ევროკავშირის დროშის დაწვის ფაქტის გამო მოქალაქეს თავისუფლების აღკვეთას 6 წლით უშჩიან. საინტერესოა, რა მოხდება ხატის შეურაცხყოფის შემთხვევაში. ხელისუფლებამ გადადგა ნაბიჯი და ახლო მომავალში რელიგიური ნაგებობებისა და ნივთების შეურაცხყოფისათვის სიცხლის სამართლის კანონმდებლობის გამკაცრებას გეგმავს. ევროკავშირის წევრ არაერთ ქვეყანაში რელიგიური ნაგებობების შეურაცხყოფა და სხვა მსგავსი ქმედებები სისხლის სამართლებრივად დასჯადია და თავისუფლების აღკვეთასაც ითვალისწინებს. უახლოეს პერიოდში დავაინიცირებ საკანონმდებლო ცვლილებებს, რომ გამკაცრდეს სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა რელიგიური ნაგებობებისა
და ნივთები შეურაცხყოფისათვის. ეს შეეხება როგორც ქრისტიანულ მართლმადიდებლურ, ისე სხვა რელიგიურ ნაგებობებს. Vandalur paktan დაკავშირებით საკუთარი პოზიცია დააფიქსირეს პარტია სოლიდარობა მშვიდობისათვის ლიდერებმა. Როგორც მათ აღნიშნეს, ეკლესიის წინააღმდეგ ბრძოლა მომავალში კიდევ უფრო აქტიურ ფაზაში გადავა, რასაც სახელმწიფომ კანონის გამკაცრებით უნდა გასცეს პასუხი. Კიდევ უარეს უნდა ველოდოთ სამწუხაროდ, ეს მხოლოდ დასაწყისი არის იმ ახალი ეტაპის, რომელიც გამოცხადებულია, იმ ბრძოლის ახალი ეტაპის, რომელიც გამოცხადებულია საქართველოს წინააღმდეგ და რა თქმა უნდა ეს არ გაჩერდება. Არ კი არა, ვერ გაჩერდება. Ჩვენი ლიბერალური პარტიების და მათი პატრონების თავარი ამოცანა ჯერ კიდევ არ არის შესრულებული, ჩვენ და საბედნიერო და მათ სამწუხაროდ. Მათი საბოლოო ამოცანა არის იმ ყველა ღირებულების მოშლა საქართველოში, რაზეც ჩვენი ქვეყანა, ჩვენი ერი დგას და უნდა მიიყვანონ საქართველო უკრაინიზაციამდე. Ეს არის თავარი ამოცანა. Რაც შეეხება ხელისუფლებას, ხელისუფლებამ დააგვიანა, ხელისუფლებას ცოტა ადრე უნდა ეზრუნა იმ ზომების მიღებისთვის, რასაც დღეს აპირებს სამართლის კოდექსის ცვლილებების შეტანა იქნება ეს თუ გამკაცრება კანონის. Აქედან გამოსავალი მდგომარეობს მხოლოდ ერთ რამეში, რომ ხას რომ მოხდეს კანონის უზენაესობის დაცვა, იმიტომ რომ ჩვენ კონსტიტუციაში გვიწერია, რომ წმენის და აღმსარებლობის თავისუფლებასთან ერთად საქართველოს სახელმწიფო აღიარებს საქართველოს მართლმადიდებლური ეკლესიის განსაკუთრებულ როლს და მის დამოუკიდებლობას სახელმწიფოსგან. ამიტომ ამ ადამიანების წინააღმდეგ ან განხორციელდება პრევენციული ზომა იმისა, რომ მომავალში ვინმე არ გაბედოს მსგავსი ბინძური პროვოკაციის მოწყობა და არ მიიღოს სახელმწიფო მის რას მიიღოს საფრაგენტო შალი ებდოს სახით, ან მოსახლეობის მოთმინების ფიალა უკვე ივსება და იქ სადაც კანონის აღსრულება არ ხდება, გაბრაზებული ხალხი და გაბრაზებული მოსახლეობის უმრავლესობა თავად აღასრულებს. ქვეყანაში, სადაც მოსახლეობის დაახლოებით 90% მართლმადიდებელი ქრისტიანია, ეროვნული უმცირესობის დაცვა უფრო პრიორიტეტულია, ვიდრე უმრავლესობის რელიგიური გრძნობები. გავწყდით, გავიჟლიტენით, თავი გავწირეთ, ცოლ-შვილი გავწირეთ, უსწორო ომები ვასწორეთ, ხორცი მივეცით სულისთვის და ერთმა მუჭა ერმა ქრისტიანობა შევინახეთ. რჯულის დაცვა საქართველოს მიწა-წყლის დაცვად გარდაიქმნა და მიწა-წყლის დაცვა რჯულის დაცვად. ამბობდა ილია ჭავჭავაძე. წმინდა ილია მართალი.